მშვიდობისა დღეს 8 მარტია ხუთშაბათი გაზაფხულის ამ მშვენიერ დილას წარმატებულ დღეს განთიადის სტუდიიდან კახა მიქიაშვილი და ელისაბედ აბულაძე გისურვებთ. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, სასიამოვნო დღეს გისურვებთ და უახლოეს საინტერესო საათნახევარს, რომელსაც შევეცდებით, რომ თქვენთვის მართლაც მრავალფეროვნად წარიმართოს. თუ ვინ იქნებიან ჩვენი სტუმრები, რას მოისმენ და რას ნახავთ, ჩვენი ანონსით გაგაცნობთ. რამდენიმე წუთში გადაცემის პირველი სტუმარი იქნება ვაკეში მდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზის საბა ჭიკაიძე. ჩვენი სასაუბრო თემა იქნება მოზარდი და ეკლესია. 20 მარტს პარიზში კორტოს დარბაზში გაიმართება კონცერტი სახელწოდებით თბილისის საერთაშორისო საფორტეპიანო კონკურსის სუვენირები. კონცერტში მონაწილეობას მიიღებს ქართველი პიანისტი გიორგი გიგაშვილი, რომელიც დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი იქნება და მასთან ერთად გვესტუმრება თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის ემერიტუსი ბატონი რევაზ თავაძე. ასევე ჩვენი სტუმარი იქნება ფილოლოგი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი ბატონი თამაზ ჯოლოგუა, საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის საკონფერენციო დარბაზში დიმიტრი ყიფიანის თხზულებათა ტომეულის მეორე ტომის პრეზენტაცია ჩატარდა. ტომი გამოცემულია ეროვნული ბიბლიოთეკის მიერ. წერალ კონსტანტინე გამსახურდიას გერმანიაში მოღვაწეობის ამსახველი წერილი აღმოაჩინეს. ვრცლად დეტალებზე სტუდიაში ისაუბრებს ისტორიკოსი პროფესორი კონსტანტინე გამსახურდია უმცროსი. ასევე ჩვენი ჟურნალისტი ქეთი ვაშაკიძე შემოგთავაზებს სიუჟეტს, მის უწმინდესობას ეწვივნენ უცხოეთში მოღვაწე წარმატებული ახალგაზრდები, ძალიან თბილ გარემოში ჩაერა ტრადიციულად საპატრიარქოს შეხვედრამ და დეტალებზე უკვე სიუჟეტში შევიტყობთ. ეს საინტერესო და მრავალფეროვანი ვფიქრობ გადაცემა გელოდება წინ. გირჩევთ რომ არ გადართოთ, დაიწყოთ დღე ჩვენთან ერთად. ახლა ვიდეო ჩანახატ შემოგთავაზებთ და დავბრუნდებით მამას აბასთან ერთად. ერთხელ მე მკითხეს, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ სამშობლო და მე უთხარი, მე არ ვიცი, მე ვარ სამშობლოში თუ სამშობლოა ჩემში, ალბათ ორივეა. ჩვენი კურთხეული საქართველო, ეს არის ჩვენი გენები, ჩვენი წინაპრები, დავით აღმაშენებელი, ვახტანგ გორგასალი, თამარ მეფე, ერეკლე და სხვანი. წარსული ისეთივე მნიშვნელოვანია, როგორც აწმყო და მომავალი. ღვთისმადლით ვართ მემკვიდრენი მათი და ჩვენ უნდა ვახსოვდეს ჩვენი საქმენი საგმირონი. ღვთისმადლი და ღვთისწყალობა, რომელიც ასე უხვად ეფინება მთელ ქვეყანას და განსაკუთრებით საქართველოს. მოვიდეს თქვენზე და ძალიმაღლისაკ ფარვიდეთ თქვენ. ჩვენთაგანი უნდა იყოს საკუთარი ცისა, საკუთარი მიწის, სამშობლოს გამონაჟური. და თუ ადამიანი გრძნობს, რომ არის სისხლი და ხორცი თავისი ერისა, გამგრძელებელი გზისა, რომლითაც მოიდენ ჩვენი წინაპრები დღემდე, ის ადამიანი სორგზაზეა.
გააჩნია თავისი არსებობის აზრი. ყოველ ერს გააჩნია თავისი იდეა. რა არის ქართული იდეა? წმინდა ილია მართალმა შესანიშნავად გამოთქვა. მამული ენა სარწმუნოება. ეს არის ჩვენი საუნჯე. Სიამოვნებო ჩვენი გადაცემა ყველა სიამოვნებით კიდევ ერთხელ მოგესალმებით და წარმოგიდგენთ დღევანდელი გადაცემის პირველ სტუმარს ვაკეში მდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზის საბაჭიკაიძე მამაუდილო მშვიდობისა და დაბურცი. მშვიდობის ღმერთმა დაბურცი. დიდი მადლობა რომ გასტუმრეთ. ძალიან აქტუალურ თემაზე გვსურს საუბარი, ჩვენ არაერთხელ გვისაუბრეთ ეთერში ამ თემაზე და ალბათ კიდევ ბევრჯერ ვისაუბრებთ, ვინაიდან თემა მართლაც ამსახურებს განხილვას მოზარდი და ეკლესია. თქვენ ტაძარი გამოირჩევა ახალგაზრდების ნაკრებად და საერთოდ საქართველოში ყველა აღნიშნავს უცხოელები, რომ საქართველოს მრევლის უმეტესობას ახალგაზრდობა შეადგენს, რაც თავისთავად ძალიან სასიამოვნოა. თუმცა თქვენ პირადი კონტაქტი გაქვთ, ხო პირდაპირ შეხება, ეს იქნება აღსარება, საუბარი. რამდენად სწორად უდგებიან ახალგაზრდები ეკლესიურობას და საერთოდ როგორი უნდა იყოს ახალგაზრდის მოზარდის დამოკიდებულება ეკლესიასთან, სარწმუნოებასთან? დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის და აი ამ ძალიან მნიშვნელოვანი და მწვავე თემის განხილვისთვის, იმიტომ რომ ალბათ არავისთვის არ არის თქვა რაღაცა სიახლე, რომ ახალგაზრდობა არის ჩვენი ქვეყნის მომავალი და მოზარდები, აი განსაკუთრებით აი ეს ადამიანები, რომლებიც აი გარდატეხის ასაკში იმყოფებიან, ხო? ეს ისეთი ასაკია, როდესაც ძალიან გაფაქიზებულია მოზარდის სული და ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ნიუანსი ესე დროს მისთვის. მისი თვითგამორკვევა ხდება საკუთარ თავში, მისი ჩამოყალიბება ხდება, იდენტიფიკაცია ხდება საკუთარ თავში ამ ადამიანისა, რომ ვინ არის ის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ამ დროს მოხდეს სწორად დაკვალიანება ადამიანისა, რომ ვინ უნდა გაიზარდოს ის, რასთან უნდა გააიგივოს მან საკუთარი თავი. იცით ალბათ ხო ხა ფსიქოლოგიურადაც ცნობილია ხო რომ ეგეთ დროს იწყებენ ბავშვები თქვა აი თავისი ხელმოწერის ჩამოყალიბებას რომ აი რაღაცა მაშინ ხვდებიან და ერკვევიან საკუთარ თავში რომ აი ვინ არის ეს თავის სახელი და გვარის გააზრებას ძალიან ხშირია შემთხვევები როდესაც ადამიანს მოზარდს აი თავის სახელის მიმართ თქვა ხშირად გვარის მიმართ რაღაც პროტესტი აქვს არ მოწონს და ესეთ ასაკში ცდილობს რომ მიიღოს ეს თავისი მოცემულობა, რაღაც მომენტში თავის გარეგნობა არ მოწონთ მით უმეტეს თუ კი ის გარდატეხის ასაკს ემთხვევა თქვა იცვლება გარეგნულადაც ადამიანი, ხო და ესე დროს რამდენადაც ფიზიოლოგიურად არის ძალიან გამძაფრებული ეს ყველაფერი, ორიენტირად სულიერი გარდატეხები ხდება ადამიანში, რომ ჩამოყალიბდეს თვითონ ვინ არის. აი ამიტომ უაღრესად მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ბავშვობიდან მოყოლებული, მაგრამ უაღრესად მნიშვნელოვანია განსაკუთრებით აი ეს პერიოდი. აი ეს პერიოდი, რასაც დღეს ესე თინეიჯერობის პერიოდს უწოდებენ, ხო, თქვა აი ესე 13-დან 20 წლამდე, ხო? რომ აი როგორ ჩამოყალიბდება ადამიანი, როგორ ჩამოყალიბდება მოზარდი და ამ კუთხით რა თქმა უნდა უაღრესად მნიშვნელოვანია ეკლესიის როლი. თუ როგორ მიუდგებით ჩვენ ამ დროს მოზარდს, რასაკვირველია, ძალიან სასურველია თუ კი ეს ყველაფერი ბავშვობიდან იწყება და თუ კი ოჯახიდან რა თქმა უნდა უპირველეს ყოვლისა ოჯახიდან იწყება ეს ყველაფერი. თუკი ოჯახიდან ასწავლიან ბავშვს ღმერთის სიყვარულს, უნერგავენ ღმერთის სიყვარულს, მცნების სიყვარულს, ასწავლიან ისტორიას, სწრდიან მას სწორი მაგალითის მიხედვით და სწორი ზნეობრივი გმირების მიხედვით. ამას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა, იმიტომ რომ მე არაერთხელ მისეუბრია ტაძარშიც ქადაგების დროსაც გამომითქვამს ეს აზრი რა და ეს ჩემი გულის ტკივილი რომ სამწუხაროდ დღეს ზნეობრივი გმირები აღარ აყავთ ბავშვებს. და ეს ყველაფერი შეგნებულად და მიზან მიმართულად ხდება მე როგორც ვაკვირდები ამას ყველაფერს თუ თქვათ ძველად თუნდაც ჩემს დროს ეხა ძალიან შორეულ წარსულში რო გადავიდეთ ხო ჩემს დროს როცა მე სკოლაში ვსწავლობდი ჩვენ ყავდა ზნეობრივი გმირები და ესენი იყვნენ ქართველი გმირები ქართველი წმინდანები შეიძლება თქვათ მათ
ამ კომუნისტური ეპოქის გამო წმინდანები არ ერქვათ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ისინი იყვნენ ავტორიტეტები, ჩვენთვის სწორედ ისინი იყვნენ რა. ვის მაგალითიც უნდა გავსდელიყავით, იყო პატრიოტული სულისკვეთება, ანუ გვასწავლიდნენ, რომ სამშობლო უნდა გიყვარდეს, სამშობლოსთვის უნდა იცხოვროს, სამშობლოსთვის ერთი აგური უნდა დადო, ესეთი გაცვეთილი ფრაზა იყო, ხო? მაგრამ ნუ ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზა, იმიტომ რომ ესეც უნდა იყოს, ესე უნდა ხდებოდეს. დღეს რა ხდება? დღეს ხდება ამ ყველაფრის წინააღმდეგ ბრძოლა სამწუხაროდ. მე არაერთხელ მიხსენებია, რომ ერთხელ მოვისმინე კიდევაც ტელევიზიით ერთ-ერთი ფილოსოფოსი როგორ გვასწავლიდა ჩვენ, რომ პატრიოტიზმი, სამშობლოს სიყვარული თურმე რაღაცა დრომოჭმული გრძნობაა, რომელიც ერს წინსვლაში და განვითარებაში უშლის ხელს და შემდეგ ჩამოთვალა მან რაღაცა მართლმადიდებლური რიგი ქვეყნები, რომლებიც მატერიალურად იმდენად განვითარებულნი არ არიან, როგორც მაგალითად კათოლიკური ან პროტესტანტული სამყაროს ქვეყნები და ეს ძალიან დემაგოგიურად, ხო, მადლობა გონი, ძალიან დემაგოგიურად და ძალიან ისე თან საკმაოდ ისე კარგი და მყარი ლოგიკა აქვს ამ ადამიანს და საკმაოდ დიდი ცოდნა აქვს. ესე იგი, თუ ადამიანი მყარად არ იყავი შენ საფუძველზე, ის ისე საუბრობდა შემდეგ რაღაცა ფილმიც აჩვენეს შესაბამისი, მოკლედ, რომ დაგაჯერებდნენ, რომ ეს ყველაფერი მართლაც ასეა, რომ თურმე ცუდია, თურმე არ შეიძლება ეს ყველაფერი. იგივე ადამიანისგან მოხსნილი მაქვს მე თავის დროზე ვთქვა ოჯახის წინააღმდეგ ეს ყველაფერი, რომ ეს ოჯახის ცნება, ოჯახის ფენომენიც, რომ თურმე ასევე რაღაცა ხელის შემშლელი რამე ყოფილა რა და აი ცოტა ჩამორჩენ ხო აი ნახეთ აი კახაი როგორ დროში გვიწევს ცხოვრება წარმოიდგინეთ და განსაკუთრებით კარგად ვთქვა ჩვენ ახლა უკვე ზრდასრული ადამიანები ვართ და ჩვენი პოზიცია გვაქვს ჩამოყალიბებული ვართ თქვა რაღაც ჩვენც კი გვიჭირს აი აქ უკვე ორიენტაცია რომ თქვა აი ამ ფონზე აი ამ ნიაღვარის ფონზე რომელიც თქვა ეთერიდან მოედინება დღეს ხო რომ ჩვენივე შვილებს რაღაცა სწორი ორიენტირება მივაწოდოთ რა და თქვენ წარმოიდგინეთ ადამიანები რომლებსაც ეს არ აქვთ თქვა და აი ბავშვები რომლებიც იზრდებიან ახლა დღეს და რა მაგალითზე იზრდებიან რა ინფორმაციის საფუძველზე იზრდებიან ზნეობრივი გმირები ხო აღარ აყავთ იმიტომ რომ პატრიოტიზმი ხო საერთოდ რომ მოჭმული გზნობაა და ახლა პატრიოტები იყვნენ ჩვენი დიდი წინაპრები გმირები ხო წმინდანები სამშობლოსათვის რომ თავს წირავდნენ ეკლესია ამას გვასწავლის რომ ადამიანი სამშობლოსათვის თავს რო გაწირავს პირდაპირ წმინდანად შეირაცხება იმიტომ რომ სამშობლოსათვის ბრძოლა სამშობლოსათვის თავდადება და ღვთისათვის ეს გაიგივებული არის ხო ქართულ სინამდვილეში და ზოგადად ქრისტიანულ სინამდვილეში და ვიცი ჩვენ ეს ყველაფერი და მე ძალიან ნოსტალგიურად მივტირი იმ დროს როდესაც ქართველი კაცისთვის იდენტობა იყო მართლმადიდებელი ქრისტიანობა და რომ შეიკითხებოდი რა ჯულის ახლა რომ ქართველი ვარ გიპასუხებდა. მამა, თქვენ საუბრობთ რომ ღირებულებების მოშლა მიზანმიმართულად მიმდინარეობს და ეს იმოქმედებს აუცილებლად ჩვენს მომავალ თაობაზე. ამ შემთხვევაში ალბათ მშობლის როლი არის გადამწყვეტი. აი ბავშვებმა ვიდრე ვთქვათ გარდატეხის პერიოდამდე მივლენ თინეიჯერობის ასაკამდე, აი უფრო ხაი 5, 6, 7 წლის ბავშვებმა იციან ხოლმე ძალიან მარტივი ამავდროულად რთული და ღრმა შეკითხვების დასმა. აი მაგალითად შეიძლება იკითხონ რა არის ღმერთი, რა არის ჯოჯოხეთი, რა არის სამოთხე. ამ დროს ну მშობელი შეიძლება აიგნორებდეს ან პასუხი გასცეს, მაგრამ რთული არის დამეთანხმებით ასეთ დროს ბავშვს გასცე ისეთი პასუხი, რომელიც მისი ასაკისთვის იქნება შესაძფერისი, გაიგებს კიდეც და გაიაზრებს კიდეც და არც თქვა დამძიმდება. აი თქვენ რას გვირჩევთ ამასთან დაკავშირებით? დიახ, ამასთან დაკავშირებით მე ურჩევ ყველა მშობელს, რომ ეკლესიასთან მჭიდრო კონტაქტი იქონიოს და ყავდეს გამოცდილი სულიერი მოწვარი, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში მას შეიძლება ძალიან გაუჭირდეს აი ამ შეკითხვებზე პასუხების გაცემა თქვენ სწორად ბრძანეთ. ეს შეკითხვები ერთი მხრივ თითქოს მარტივია, მაგრამ ამავდროულად არის ძალიან რთული. პასუხის გაცემა, იმიტომ რომ შენ თუ არ იცი ეს მშობელმა და შენ თუ არ გიფიქრია, შენ თუ არ გიკითხავს თავის დროზე მოწყვლისთვის და შენ თუ არ აქვს ეს გააზრებული, აუცილებლად გაიჭედები და ძალიან ხშირად არის ესეთი შემთხვევები, როდესაც მოუყვანიათ ჩვენთან ტაძარში ვთქვა და აი მშობელს უთქვა ჩვენთვის დაურეკია, რომ ესე ჩემ შვილს ესეთი შეკითხვები აქვს, უფრო მეტსაც გეტყვით. აი კარგია რომ შეკითხვა დამისვით, იმიტომ რომ აი კონკრეტულ მაგალითს მოვიყვანე და აი მის მაგალითზე ძალიან შეგვიძლია განმაზოგადოთ ეს, იმიტომ რომ ეს ხშირია ესეთი შემთხვევები. ერთ-ერთი ჩემი მრევლის წარმომადგენელი დამიკავშირდა და მითხრა რომ აი ჩემი შვილი, რომელიც სულ ეკლესიურად მყავს გაზრდილი, ბავშვობიდან ეკლესიაშია გაზრდილი, მშობლები ეკლესიურები არიან, აი სულ აი მთელი ცხოვრება ეკლესიურები არიან.
და ამ ბავშვს აქვს სწორედ აი ესეთი კრიტიკული ასაკი, რომელზეც დღეს ჩვენ საუბრობთ რა. აი ამ თვითგამორკვევის ასაკი, ჩამოყალიბების ასაკი, როდესაც უკვე ბავშვი ისე ინერციით ეკლესიაში სიარულზე თანახმა აღარ არის. რო ვთქვათ, აი მარტო იმიტომ მიაროს, რომ ბავშვობიდან ეუბნებოდნენ, რომ ეს საჭიროა. და ვთქვათ, უნდა ილოცოდე, ილით საღამოს უნდა იმარხულო, უნდა ეზიარო პერიოდულად. აი ეს უნდა უკვე მას აღარ აკმაყოფილებს და მას უკვე აინტერესებს რატომ. აი რატომ არის აუცილებელი რომ ვიარო ეკლესიაში, რატომ უნდა მივიდე, მით უმეტეს იმ ფონზე, რომ მას უკვე თავისი თანატოლებისგან ესმის, რომ საერთოდ არსებობს კი ღმერთი და საერთოდ კი ჭეშმარიტებაა ეს ყველაფერი, ასე ჩვენ გვასწავლენ, ანუ გაურება ხდება ბავშვის ფსიქიკაში და ესე დროს გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს აი ამ შეკითხვების პასუხის მიღებას ბავშვისთვის. და კარგია როცა ეს ბავშვი ამ შეკითხვებს სვავს. ანუ როცა ის გამოხატავს რა ხდება მის სულში და როცა ჩვენ შეგვიძლია მივხვდეთ რომ თქვათ აი ამ ფაზაშია ეხლა ბავშვი რომ ამ შეკითხვებზე პასუხი უნდა გავცეთ. და მადლობა ღმერთს რომ აი უკაცრავად აი მადლობა ღმერთს რომ მშობლებს ეყოთ თქვათ სიმდაბლეც, სიბრძნეც რომ თქვათ როცა დაინახეს რომ თვითონ ვერ გასცეს თქვათ ამ ბავშვს პასუხი ამ შეკითხვებზე ხო და ბავშვმა დაანება თავი ეკლესიის სიარულს და ძალიან განიცდიდან. დაანება თავი მარხვას, დაანება თავი ლოცვებს, ჯვარი მოიხსნა გულიდან, წარმოიდგინეთ რა ბავშვი რომელიც დაბადებიდან ეკლესიურად იზრდებოდა რა და ზიარებით როა გაზრდილი. და მადლობა ღმერთს რომ დროულად ამეკავშირდნენ რა. და მე ვთხოვე რომ მოიყვანა და ვისაუბრეთ. დიდხანს ვისაუბრეთ. და ბავშვი წავიდა ბედნიერი. და მე შევპირდი მას რომ აი პირდები მეთქი რომ აი არ დაგიტოვება არც ერთ შეკითხვას პასუხს გავაცემოს მეთქი და ისიც უთხარი რომ აი შეიძლება მე არ ვიცოდე თქვა იმ კონკრეტულ მომენტში რაღაცა ისეთი დამისვა ესეც შეიძლება მოხდეს იმიტომ რომ მე არ მაქვს პრეტენზია ყოველთვის ცოდნეობაზე მაგრამ შენ შეკითხვას პასუხს გავაცემოს არ დავტოვებ მე უთხარი მოვიციებ ჩემზე ჭკვიან ადამიანს ვკითხავ თუ თქვა რაღაცა ვერ გაგეცემე შენ პასუხი რა და აუცილებლად გავაცემ პასუხს მეთქი და ეს უთხარი ისე გაიხადა აი რაღაცა დამშვიდა ადამიანი. ეხლა მადლობა ღმერთმა შემაძლებინა რომ ყველა მის შეკითხვაზე პასუხი გავეცი, მაგრამ მე ამას რეალურად მართლა უშვებ და ყოფილა ხოლმე ესეთი შემთხვევები რომ დაუსვია თუნდაც ბავშვი ესეთი შეკითხვა რომ აი რაღაცა იქ გავჭედილო, არა ყოველ შემთხვევაში ბავშვისთვის გასაგებ ენაზე როგორ მეთქვა, აი რაღაცა დაუბნეულობა როცებ რა. დიახ, ძნელია ნამდვილად ბავშვის გასაგებ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ესეთ დროს რომ აი ეკლესიასთან იყოს ძალიან მჭიდრო კონტაქტი რა. დიახ, მამასაბა, ბოლო დროს განვითარებული მოვლენები გულისხმობ მოზარდებს შორის ძალადობას, აგრესიას, სამწუხაროდ, მსხვერპლს, რაც რაღაცა ძალიან ხშირად გვესმის და არ დასრულდა, ასე ვთქვათ. გააქტიურა საკითხი ეკლესიის და მოძღვრების ჩართულობაზე სწავლების პროცესში სკოლაში. როგორ ფიქრობთ, ეს რამდენად მიზანშეწონილია და რამდენად შეუწყობს ამ აგრესიის, ასე ვთქვათ, განელებას, განეიტრალებას და იგივე მოზარდების სწორ პოზიციაზე დაყენებას ხელს? ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის, კახე, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მე ნამდვილად ვიზიარებ ამ მოსაზრებას და ალბათ ქართველი არ მეგულება მე არც საქართველოში და არც საქართველოს ფარგლებს გარეთ, რომელიც არ განიცდიდეს ძალიან მტკივნეულად აი ამ ძალადობის მოჭარბებას ზუსტად მოზარდებში და აგერ ამ ბოლო დროს იმდენად ბევრი ფაქტი მოხდა უკვე მსგავსი რომ აი მართლა საგანგაშოა უკვე და მართლა რაღაცა ზარებს უნდა შემოკრათ მე ესე ვფიქრობ რა და მაშინ სოციალურ ქსელში წამოვიდა ეს ფრაზები რომ დააბრუნეთ ეკლესია სკოლაში ცალსახად მივესალმები ამას თუმცა მოდი მე ჩემი მხრიდან მაინც ვიტყვი რაღაც კრიტიკულ მოსაზრებასაც გამოთქვა მოსთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს უაღრესად მნიშვნელოვანია. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმ ეკლესიის სწორ დამოკიდებულებას, იმ ეკლესიის წარმომადგენლის სწორ დამოკიდებულებას, მოდი ესე დავარქვათ პირდაპირ კვალიფიკაციას, რომელიც თქვა ყველა ბავშვთან არ მიიშვება. მოდი ესე თანმოგანცხადებას გავაკეთებ რა პირდაპირ და მოდი ნურავის ნუ ეწყინება. ყველამ თავის გულში ჩაიხედოს, ვინც თავის დროზე თქვათ ეკლესიას წარმოადგენდა სკოლაში, ანუ ვინც ასწავლიდა ბავშვებს საღვთოს ჯულს და მოძღვრებას და თუნდაც ეკლესიის ისტორიას. ნამდვილად არ მიიშვება. არც ყველა მოძღვარი არ მიიშვება, მოდი ესე ვიტყვი რა. მომიტევოს ყველა მე არავის კონკრეტულად არ ვეხები, კიდევ ერთხელ ამოვყოლო თავის გულში ჩაიხედოს. არ შეიძლება იქ გადამეტებული სიმკაცრე. აი სულ ბეწვის ხიდზე, სულ ზღვარზე უნდა იაროს, სასულიერო პირი იქნება თუ ეკლესიის წარმომადგენელი, რომელმაც ბავშვებს სკოლაში სულიერება და ღმერთი უნდა მიაწოდოს, აი სულ ბეწვის ხიდზე უნდა იაროს, რომ ზედმეტი არ მოუვიდეს, იმიტომ რომ მე სამწუხაროდ ძალიან ბევრი შემთხვევა მინახავს.
საეკლესიო სკოლებში, გიმნაზიებში, ეკლესიასთან ასოცირებულ სკოლებში გაზრდილი ბავშვების, რომლებიც ეკლესიის მტრებად ქცეულან ხალხო. მე არ ვაჭრებ, მე ვიცი რასაც ვამბობ. შეგნებულ მტრებად ქცეულან. დღეს საერთოდ ეკლესიის გაგონება აღარ უნდა. იმიტომ რომ ძალიან ხშირი იყო ესეთი ძალადობრივი სახე ქონდა ამ ეკლესიურ სწავლებებს მათთვის, იქ უწერდნენ ორიანებს და მე ძალიან კარგად ვიცი რა, ხა თვითონ დედაჩემი წლების განმავლობაში საეკლესიო საღვთო მასწავლებელი იყო და ვიცი ეს თემა ძალიან კარგად ვიცი რა. რომ პატრიარქს აქვს ნათქვამი უნდა გაფრთხილებული ყავს მასწავლებელი. ორიანი არ დაუწეროთ ბავშვებს. ეს საერთოდ ყველა მასწავლებელი გააფრთხილა და განსაკუთრებით ეკუთვნის ეს საღვთო მასწავლებელს, ხო? აი რატომ? ისმის შეკითხვა, აი რატომ უთხრა ეს პატრიარქმა, ხო? ამიტომ რომ სიყვარული უნდა ასწავლო შენ იმ ბავშვს უპირველეს ყოვლისა. მით უმეტეს შენ რო საღვთო მასწავლებელი, შენ რო ღმერთი უნდა მიაწოდო იმ ბავშვს. ღმერთი ვინ არის? ღმერთი სიყვარულია, შენგან თუ იმან სიყვარული არ იგრძნო. ეს თეორიული არ უნდა იყოს. ანუ ადამიანი, რომელიც საღვთოს ჯულს ასწავლის ბავშვებს, თან ამავდროულად ძალიან გამოცდილი ფსიქოლოგი უნდა იყოს. უნდა იცოდეს როგორ მიაწოდოს ეს ბავშვებს, რომ ბავშვი შეაყვაროს. თუნდაც აი ბავშვი სიამოვნებით უნდა სწავლდეს ამას ყველაფერს და არ უნდა ქონდეს ამას ძალადობრივი სახე. ბავშვმა უნდა მოახდინოს მკვეთრი გამიჯნა თანარჩენ საგნებსა და აი ამ საგანს შორის. განსაკუთრებულად უნდა უყვარდეს ეს საგანი, არ უნდა იყოს მისთვის ჩვეულებრივი საგანი. და სამწუხაროდ ხო გეუბნები ძალიან ხშირია ესეთი ძალიან გაუბრალოება ამ საგნის შემდეგ შაყირიც ხდება აი ყველაფერზე როგორც ჩემს ბავშვობაში მაგალითად აგეოგრაფიულ ძეგლებზე ვშაყირობდით ხოლმე ახლა სამწუხაროდ მახსოვს მე ეს ყველაფერი იმიტომ რომ ის იმდენად ცუდად და იმდენად შეუფერებელ ასაკში ხდებოდა ამ ყველაფრის მოწოდება ადამიანისთვის შემდეგ ხდება იქ რაღაცა გამოკითხვები და აბა ეს რატო არ იცი და აბა 50 ფსალმუნი თუ არ იცი ზეპირად ახლა მე შენ ორიანს დაგიწე და საერთოდ აბა ეხლა შენი მშობელი მომიყვანე და მე მშობლის გაალანძღვა იმის გამო რომ ბავშვმა არ იცის წამს ზეპირად არ იცის 50 ფსალმუნი ეს არის საშინელება ხო თუმცა ეს ყველგან არ ხდება ხო ალბათ მაგრამ ეს რაღაცა ეს საბედნიეროდ ყველგან არ ხდება მაგრამ რომ ხდება ეს უკვე ძალიან დიდი პრობლემაა იმიტომ რომ ის მე იმას ეტყვის ის იმას ეტყვის რაღაცა ძალადობრივი სახე იმას რო იცი რა რაღაცა თვეში ერთხელ პარაკლისია და შენ პარაკლისია თუ დააგვიანე და ამის გამო შენ ხარ ზოგჯერ მშობლებიც ატანენ ხოლმე ძალას მამაო შვილებს და მაგალითად შეიძლება უზმოზე მიიყვანონ 3-4 წლის ბავშვი საზიარებლად და ესეც რთულია ხო მამაო და მეტყოლი პატრიარქისგან რა კურთხევა არის ამ მიმართულებით აი თქვენ მაგალითად თქვენთან ტაძარში როგორ არის რამდენ წლამდე რა ასაკამდე შეიძლება რომ ბავშვი უკვე თქვათ მიღებული კონდეს საუზმე და ესე ეზიაროს ან არ კონდეს მარხვა შენ არ და ნუ თქვა აღსარება რა საკითხიდან უნდა თქვას ეს ელემენტარული საკითხებია მაგრამ ყოველთვის აინტერესებს ხოლმე რაც ისე ელემენტარული ჩემო კარგო ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი რაც შეიძლება აღსარების თმას მე ყოველთვის ესე ვეუბნები ხოლმე რა რომ ბავშვს გააჩნია ძალიან ინდივიდუალურია იმიტომ რომ ეხლა ზოგი ბავშვი მე მინახავს 5-6 წლის ბავშვები რა ვიცი ისეთი გაქიქილები და ისეთი გონიერები არიან რომ მოკლედ რა ვიცი გიყიდიან გაკიდიან და ხურდაც დარჩება ესეთმა ბავშვმა აუცილებლად უნდა თქვას აღსარება ანუ მე ყოველთვის ვეუბნები ხოლმე რა რომ აი ბავშვს როდესაც უჩდება დანაშაულის განცდა რომ რაღაცა დააშავა რომ რაღაცა გააფუჭა დედას აწყენინა თქვა ვიღაცის რაღაცა დაუკითხავა და აიღო ხო და ეხლა ბავშვს ხო ატყობ შენ არა მე კიდევ ერთხელ გეუბნებით ხა მინახავს ბავშვები რომლებიც უბრალოდ ზომით არიან ბავშვები რა თუ ეხლა შინაგანად ეხლა თავის აზროვნებით მენტალიტეტით დიდები არიან აი მათ ისე ვისაუბრები ხოლმე როგორც თანატოლს ვერ ვესაუბრები როგორც ბავშვს აი მინდა ხოლმე როგორც ბავშვს რაღაცა ენა მოუჩლიფო ვერ ვახერხებ ამას იმიტომ რომ ხედავ რომ ბავშვი ისეთი აზრიანი თვალებით მიყურებს რომ ხედავს ვინა ვარ მე ჩემს იქით იყურება კიდე ეხლა იმას ღენა როგორ მოუჩლიფო ესეთმა ბავშვმა აუცილებლად უნდა თქვას აღსარება იმას არ უნდა მიუდგე შე როგორც პატარას იმას როგორც დიც ისე უნდა მიუდგე მაგრამ ეხლა არიან ბავშვები რომლებიც 12-13 წლისები არიან 14 წლისები არიან მაგრამ ძალიან ბავშვები ძალიან სუფთები არიან და მას აი მაგიტომ ამბობ რომ ძალიან ინდივიდუალური მაგრამ ხა ეკლესიამ რაღაცა ზოგადი ზღვარი დააწესა ხო რო თქვა რაღაცა 7-8 წლის შემდეგ უკვე აი ზოგადად ესე გვაქვს ჩვენ ნათქვამი ჩვენ ეკლესიაში და ხა ზოგადად ესეა რომ აი 7-8 წლის მერე უფრო აი 8 წლის ასაკის მერე უკვე ბავშვმა ნელა დაიწყოს რომ აი იგრძნოს უკვე ეს პასუხისმგებლობა ჩამოუყალიბდეს ეს რომ ის პასუხისმგებელია ღვთის წინაშე თავისი საქციელის გამო რომ ყავს მას განკონტროლებელი ვინც მას მოკითხავს პასუხს თქვა ამა თუ იმ რაღაც საქციელზე რა
ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და მამასაბა ასევე თქვენ ბრძანეთ თავში სკოლაში სწავლების დროს გამოცდილება და იგივე მოზალადობა. ალბათ იგივე ეხება რეალთან დამოკიდებულებაში მოწყობს, იმიტომ რომ ხშირად არის იგივე შემთხვევები ძალიან ბევრი, რომ აი მართლა ბავშვებიდან მიყავთ მექანიკურად ყოველდღიურად გააღვიძებენ ბავშვთა მაშინა და მე როცა იზრდება და ხვდება რომ მართლა რომ ნაგადოს არჩევანი აღარ უნდა ეკლესიის ხსენება. ამ კუთხითაც ისევ გამოვხილოთ ყურადღება რომ მოძღვრის დამოკიდებულება მრევლის წევრ ახალგაზრდასთან ბავშვთან, იმიტომ რომ ბუნებრივია მოძღვარს ყველა ყოფილა რაღაც სხვა გატაცებები აქვს, სხვა სურვილები აქვს და აი ამის სწორად დაბალანსება. დიახ, რასაკვირველია, ზუსტად ედმის ეს საკითხი, იმას რასაც საუბრობდი და აბსოლუტურად იგივეა. აი როგორც სკოლაში უნდა იყოს ძალიან ფაქიზი მიდგომა ბავშვის მიმართ მასწავლებლის მხრიდან, მე ამ შემთხვევაში კონკრეტულად საღვთო სჯულის და რელიგიის მასწავლებელს გულისხმობ. აი ზუსტად ანალოგიური და კიდევ უფრო ფრთხილი მიდგომა უნდა იყოს სასულიერო პირის მხრიდან, იმიტომ რომ სასულიერო პირი, რომელიც მოძღვარი, ვინ არის მოძღვარი? მოძღვარი არის ქრისტეს სახე დედამიწაზე, ხო? ანუ შენ ქრისტეს ვერ ხედავ, მაგრამ სამაგიეროდ ხედავ მოძღვარს, ხო? რომელიც შენთვის ქრისტეს განასახიერებს და რას საკვირველია, უდიდესი სიყვარული და უდიდესი სიფრთხილით უნდა მოხდეს მიწოდება მისთვის აი ამ ყოველფრისა. ბავშვის უფრო მეცაც გეტყვით, არა მხოლოდ ბავშვისთვის. ზრდასრული ადამიანისთვისაც კი გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ უპირველეს ყოვლისა მოძღვრის მხრიდან სიყვარული დაინახოს, სითბო დაინახოს, გულისხმიერება დაინახოს ის, რომ მისთვის მისი ჭირი ღობეს ჭირი არ არის და ის ითავისებს მის გასაჭირს. გულთან ახლოს მიიტანა. აი ეთკინა შენი ტკივილი მას. აი ეს რომ დაინახოს, მე უკვე ჩათვალე რომ ის აღარ მოგწყდება შენ, არ არსებობს, იმიტომ რომ აი რომ დაინახოს რომ გაითავისე შენ მისი ტკივილი და რა თქმა უნდა ეს ბევრად უფრო მნიშვნელოვანია ბავშვებთან და მოზარდებთან მიმართებაში, იმიტომ რომ ბავშვმა თუ ეს სიყვარული არ დაინახა შენი მხრიდან, ეს გულისხმიერება, ბავშვმა თუ არ დაინახა რომ შენ მას როგორც ღვიძლ ადამიანს, როგორც შვილს ისე არ უდგები და ესე მოვალეობის გამო ელაპარაკები რა რომ მე რაღაც სხვა საქმე გაქვს და გეზარება და იცი ახლა დროზე რა და თორე აი ეს დამოკიდებულება დაუყურებელია. დიდი მადლობა. შეიძლება ძდილობის გამო მოგისმინოს იმ წუთში, მაგრამ მეორედი შენთან აღარ. შედეგი არ იქნება. უღრმესი მადლობა მამა მობრძანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის. თემაზე მოზარდი და ეკლესია გვესაუბრებოდა ვაკეში მდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის ტაძრის ღრდოლსახური დეკანოზის საბა ჭიკა. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, კიდევ ერთხელ ყველას მოგესალმებით, ვინც ახლა შემოგვერთდით, წარმოგიდგენთ განთიადის სტუმრებს. შემოგვერთდნენ თბილისის ვანო სარაჯიშვილის სახელობის სახელმწიფო კონსერვატორიის ემირიტუსი ბატონი რევას თავაძე და ახალგაზრდა პიანისტი გიორგი გიგაშვილი. დილამშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. მოგესალმებით, მადლობთ, დიდი მადლობა. აქვე მაყურებელს ვეტყვი, რომ 20 მარტს პარიზში, ქალაქ პარიზში, კორტოს დარბაზში გაიმართება კონცერტი სახელწოდებით თბილისის საერთაშორისო საფორტეპიანო კონკურსი სუვენირები, რომელშიც მონაწილეობას მიიღებს გიორგი. როგორ ემზადებით კონცერტისთვის? რა მასშტაბის კონცერტია? ორივეს მინდა გკითხოთ, ბატონო რევას თქვენ შეგეკითხებით პირველად. როგორ ემზადებით? იცით, ჩვენ არ ემზადებით, ჩვენ მუდამ ემზადებით. ეს პროცესი სულ არის. ეს პროცესი სულ არის და ნებისმიერ მომენტში შეიძლება თუ მივიღეთ მიწვევა გიორგი წავიდეს და გამართოს კონცერტი, იმიტომ რომ რასაკვირველია ეს მის განსაკუთრებულ ნიჭიერებასთანაც არის დაკავშირებული, მაგრამ ამავე დროს ძალიან კარგად აზროვნებს და ძალიან კარგად მუშაობს და შეუძლია ძალიან მოკლე დროში ძალიან სერიოზული ამოცანები გადაჭრას. გიორგი, აი მკითხავ შენ პედაგოგმა ბრძანა და ამაზე კიდევ ვისაუბრებთ, ესე იგი არაჩვეულებრივი შეფასება იყო რამდენიმე სიტყვაში შენს ნიჭიერებაზე და შრომის მოყვარეობაზე მეტყველებს. რამდენად მნიშვნელოვანია თუ ყოფილხარ მანამდე ეს საერთაშორისო ფესტივალზე ცხოვრობ და რამდენად მნიშვნელოვანია ამ ასაკში შენი განვითარებისთვის, წესრიგისთვის ეს ფესტივალში მონაწილეობის მიღება. ფესტივალზე არ ყოფილი ვარ სხვა ქვეყანაში, მაგრამ ყოფილი ვარ კონკურსებზე და ეს კონცერტებით გასტროლი ეს პირველია და ამიტომაც არის უფრო საპასუხისმგებლო და უფრო დიდი მონდომებით ვემზადებით. და აი რა დონის რა მასშტაბის კონცერტში იღებთ მონაწილეობას რომ გითხრა და რას წარმოადგენ, რას შეასრულებ? აქ მონაწილეობს ჩემ გარდა კიდევ ორი პიანისტი, ერთი არის ანუ ამავე კონკურსის მე-6 პრემიის გამარჯვებული კორეელი პიანისტი და ერთ-ერთი არის კიდევ
ქართველი პიანისტი, ეს არის ლუკა ოქროსცვარიძე, რომელიც მოღვაწეობს უკვე დიდი ხანია მოსკოვში და აქედანვე შემიძლია ვთქვა, რომ ანუ ძალიან დიდი მასშტაბის არის თბილისიდან, მოსკოვიდან და კორეიდან, რომ აი საერთაშორისო კონცერტი იქნება. გიორგი, მინდა კითხო, რა საკითხარ და რა საკიდან მიუჯექი, ასე ვთქვათ, ინსტრუმენტს და გადაწყვიტე, რომ ეს უნდა იყოს შენი საქმე, პროფესია და ოდესმე გადაწყვიტე, რომ ასე ვთქვათ, დავუწყო დიდი დრო, იმიტომ რომ ვიცით, განსაკუთრებულ შრომას მოითხოვს პიანისტობა. რა თქმა უნდა, 17 წლის ვარ, სერიოზულად 12-11 წლის ასაკში დავიწყე, მაგრამ ბავშვობიდან ერთი 3-4 წლის ასაკიდან ვუკრავ უკვე ჩემთვის და 6 წლიდან უკვე სამუსიკო სკოლაში შევედი. თუმცა როგორც ვიცი, მანამდე სცენა არ იყო უცხო, როგორც საუბრობდით, ვოკალისტი იყავი, მელოდი და მე ფოლკლორულ ანსამბლში მელოდი და რამაც ძალიან დიდი გავლენა. აი სხვადასხვა კონკურსებზეც მოგებული აქვს აი ეს რა ქვია კონკურსი. გოგონი ან ტელევიზიაში არ შეიძლება ამის დასახელი. არ დავასახავ. რაც შეეხება თბილისის საერთაშორისო საფორტეპიანო კონკურსს, რომლის გამარჯვებულიც არის გიორგი, რომ ოქტომბერში ჩატარებულს გულისხმობ. მეორე ადგილი აიღე, მაგრამ ფაქტობრივად ეს პირველ ადგილს უდრის, ვინაიდან არ ყოფილა ხომ გამარჯვებული. რეალურად თავარი პრიზია. თავარი პრიზია რეალურად. აი ამ კონკურსზე რა შეგიძლიათ გითხრათ ბატონურებას? კონკურსი, ყველა კონკურსი ძნელია, განსაკუთრებით ასეთი 4 ტურიანი. ცირა, ესე იგი 4 ეტაპად არის დაყოფილი, ეს რაოდენობა თან მცირდება, ბოლოს დადის 6 ადამიანამდე და ეს 6 ადამიანი ბოლო ტურში უკვე უკრავს ორკესტრთან ერთად და იქ ხდება გამარჯვებულის დასახელება ამის შემდეგ. გარდა ამისა არის ბევრი სპეციალური პრიზები. გამარჯვებულის გარდა გამარჯვებული იღებს უკვე თვითონ იღებს სუვენირებად იმას, რომ შემდგომში მაგას წინასწარ ეგეგმება, კონკურსამდეც კი დაგეგმილი რა კონცერტებში მიიღებს მონაწილეობას. აი მას წელს მოუწევს პოლონეთში ორკესტრთან დააკვრა კიდევ. და არის ეხლა მე ზუსტად არ ვიცი რა არის გეგმაში, მაგრამ ეს 3 წლის განმავლობაში გრძელდება. მანამ შემდეგი კონკურსი მოვა, აი ეს მისი მოღვაწეობა ამ წლის განმავლობაში მაგას რასაკვირველია ისი არაფერს არ ანვითარებს არტის როგორც სცენაზე გამოსვლა. სახში რამდენიც არ უნდა იმეცადინოს, რა კარგადაც არ უნდა უკრას კლასში, ყველაფერი, მაგრამ თუ პუბლიკასთან არ გახვედი, იქ რაღაცა სხვა ხდება. და აი ამას სწორედ ეს თვისება აქვს, იქ უკეთ უკრავს კიდე. რახან თვისება ახსენეთ და თავიდან მართლა შესანიშნავი შეფასებები მიეცით. მოდით კითხავთ, აი რითია გამორჩეული გიორგი, რა არის მისი განმასხვავებელი ნიშანი და ზოგადად უნდა კითხოთ თქვენ როგორც პედაგოგს, რა არის აუცილებელი იმისთვის, რომ მოზარდი ახალგაზრდა შედგეს წარმატებულ, ესე ვთქვათ, გამორჩეულ ნიჭიერ შესამჩნევ პიანისტად. ორი რამე რა სპეციალური ნიჭი და ეს არ განეხილება ალბათ ნიჭი რო უნდა კონდეს. არა, ეს მართალი, მაგრამ ნიჭი და მუშაობა. შრომაში იგულისხმება ყველაფერი, მისი შრომაც და პედაგოგის შრომაც და მშობლების შრომაც ზოგ შემთხვევაში. პირობების შექმნა. აი ეს ყველაფერი თუ კარგად დაემთხვა ერთმანეთს, აუცილებლად მნიშვნელოვან ფიგურას მივიღებთ. შენ როგორ ფიქრობ, გიორგი? რა არის აუცილებელი წარმატებისთვის? შრომას რაც შეეხება, რამდენხანს თქვათ გამოყოფ ხოლმე დღის განმავლობაში შენ ძირითადი საქმიანობისთვის? ჩემთვის მთავარია, რომ ყოველ დღე, ანუ დღე გამოუტოვებლად ვუკრა, იმიტომ რომ ძალიან რთულია ერთი დღე მაინც რომ გამოტოვოს პიანის 13 საათინოდ და ძალიან აუცილებელია, რომ ყოველ დღიური იყოს და მე რასაც გვია, როდესაც დრო მაქვს, ძალიან დიდ დროს ვუთმობ, მაგრამ ეს სკოლის გამამოცდები და კიდევ აი ეს მინდოდა მე კითხავ, უცოდ ახსენე, როგორ ათავსებ, იმიტომ რომ ერთი მხრივ ნასაკში სწავლაა, ალბათ რამდენი უკვე მალე მოგიძებს. მაგრამ ახერხებ იქაც იყოს ფრიადოს. იქაც იყოს წარმატებული, ხო? ფრიადოსანი ხარ ამ საქმეში? ოქროს მედალს. ახლა ჩვენ ესე წარმატებული ახალგაზრდა ყავს, მე მინდა გავაგზავნო ერთგვარი წინა თემა, მოძღვარი საუბრობდა აქტუალურ თემაზე, ეს არის ახალგაზრდა და ეკლესია და ბოლო დროს რაღაცა განვითარებული აგრესიული ფონი. მაინტერესებს შენი დამოკიდებულება როგორია სარწმუნოებასთან ეკლესიასთან და საერთოდ როგორ ვთვლი, რომ აი ამდენად უწყობს ხელს მოზარდს განვითარებაში, იგივე მოზღვართან და ეკლესიასთან
იქიდან დავიწყებ, რომ ჩემი მომავალი პროფესია პირდაპირ კავშირშია რელიგიასთან. იქიდან დავიწყოთ, რომ ბახი თვითონ მათეს პასიონს წერდა და იქ ან რო არ წავიდეთ ასე შორს მესიანი მე-20 საუკუნეში წერდა რელიგიურ თემებზე და ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის რელიგიის და ჩვენი სარწმუნოების ცნობა, რომ ანუ ისე დაუკრა როგორც დიდ კომპოზიტორებს ქონდათ ჩაფიქრებული. და პირადად გაქვს შეხება ეგრე. ეს პირადი თემა არის ძალიან ინტიმური, მაგრამ აიცა რომ მკითხო. მაქვს და ყველას მოვუწოდებ, რომ იარონ ესეთი კეთილი გზით. ეთყობა. ნიჭიერთა აწლედის მოსწავლე ხარ, ხო? ეს შეიძლება თამამად ითქვას, რომ არის ვარსკვლავების სამჭედლო, ნიჭიერთა აწლედი, იმიტომ რომ არაერთი ვარსკვლავი სწორედ ნიჭიერთა აწლედიდან გამოვიდა და საფუძვლად იქ მიღებული განათლება უდევს. თქვენ რას გვეტყვით ბატონო რევას? კი, რა ვიცი, ხო პროცენტულად თუ ვილაპარაკებთ, აი ყველა ვინც საქართველოს მუსიკას დიდი ამაგი დაასდო, მას შემდეგ ესე იგი დაწყებული თქვათ 30-იანი წლებიდან გასული საუკუნის, როდესაც ჩამოყალიბდა ეს რა. ძალიან დიდმა პროცენტმა, შეიძლება 85%-მა გაიარა ისწავლა ნიჭიერთა აწლედში. აი, რახან ჩვენ საუბრობთ ახლა წარმატებულ ახალგაზრდებზე, გიორგი ნათელია და მისი წარმატება. თქვენ მინდა კითხოთ, როგორია ახალგაზრდობა მოდის, გონოთ ერთ-ერთი დაინტერესება მუსიკის მიმართ, კონკრეტულად ფორტეპიანოს მიმართ და რამდენად საიმედო მომავალს უნდა ველოდოთ. იცით რა, ეხლა ოდესღაც აი იყო პერიოდი, როდესაც ძალიან ბევრი ადამიანს იღებდნენ კონსერვატორიაში, ახსენებო. ეხლა მაინც რაღაც ლიმიტი არის, 10 ადგილი არის სულ და ძალიან მკაცრი გადარჩევა ხდება და ნიჭიერები მოდიან. არის საფორტეპიანო ფაკულტეტზე ყოველ შემთხვევაში მოდიზე ან ძალიან ნიჭიერი ბავშვები ქვიათ რა, მე ჩემთვის ბავშვები მოზარდები და ისინი ნებისმიერ მათგანს თუ რაღაცა ხელს არ შეუშლის ან ნებისყოფად თუ სუსტი არ აღმოაჩნდება ან თუ ცხოვრებისეული ის ყველას აქვს საშუალება მიაღწიოს თავისი ნიჭის შესაძერის წარმატებას, მაგრამ იქ რადგანაც ნიჭიერები არიან, ეს მნიშვნელოვანი იქნება. სავალდებულო არა, რომ ყველასგან დადგეს პიანისტი, სოლისტი, რომელიც მოილიცემ სოფლის, მაგრამ აქაც ხო საჭირო არის. პედაგოგია აქვს საჭირო, აქ განმანათლებელია მუსიკაში საჭირო და აი ყველა შეუძლია რომ იყოს. და გიორგი, შენც მინდა კითხო ერთი კითხვა, ხა ვიცით რომ პიანისტობა და წარმატებული პიანისტობა არ არის მხოლოდ ბავშვად კლავიშზე კარგად დადებათ, ეს არის რაღაცა შენი დამოკიდებულება იყო, შენი ემოციონალური იყო გადმოცემული, ამ კუთხით რამდენად მიგაჩნია რომ საჭიროა ყოველ შემთხვევაში და აუცილებელიც რომ იყოს შეძლებების დაგვრად მრავალხრივ განათლებული, დაინტერესებული ადამიანი პიანისტი, რომ იცოდეს ზოგადად რა ხდება და არ იყოს მარტო ნოტებს არ კითხულობდეთ და იმას არ უკრავდეს. რა ვიცი, რა შემიძლია და თქვენ კითხვაშიც იყო პასუხი უკვე და რა თქმა უნდა მრავალხრივ განათლებული უნდა იყოს. ეს არ არის მარტო პრაქტიკა, ეს არის თეორიული ცოდნას, რო უკრავ მაგალითად მოცარტს უნდა იცოდე იმ ეპოქისთვის დამახასიათებელი ნიშან-თვისებები და ამიტომაც საჭიროა მრავალხრივ განათლება. გიორგი, პირველ რიგში წარმატებას გისურვებთ უახლოეს კონცერტზე 20 მარტს პარიზში. ზოგადად როგორ გესახება მომავალი, რა გეგმა გაქვს, ან რა ოცნება? და რა პროფესიის არჩევას აპირებ თუ სხვა რაღაც სხვა ნამდვილად არა. პარალელური რაღაცა სფერო ხო არ გინდა? არც მიფიქრია, თორე პროგრამა მინიმუმი რა გაქვს ამ ეტაპზე, აი შენთვის დასახული? ანუ იმ კონცერტების გამართვა რაც უკვე დაგეგმილია, არის სხვადასხვა კონკურსებიც და ჯერჯერობით ეს არის 3-4 წლის პროგრამა და ალბათ გავაუმჯობესებ კიდევ.
ძალიან დიდი მადლობა, ძალიან გვიხარია, რომ ასეთი ნიჭიერი, წარმატებული პიანისტი ყავს საქართველოს და წარმატებას გისურვებთ. ჩვენი სტუმრები გახდნენ, შეგახსენებთ სიამოვნებით, ახალგაზრდა ქართველი პიანისტი გიორგი გიგაშვილი და ემერიტუსი ბატონი რევასთავზე თბილისის ვანო სარაჟიშვილის სახელობის პედაგოგი და ემერიტუსი, როგორც მოგახსენეთ, უღრმესი მადლობა, წარმატებები. წარმატებები, მუსიკალურ ნომერს შემოგთავაზებთ გიორგის შესრულებით და დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში. აგრძელეთ გადაცემას, შემოგვიერთდა მომდევნო სტუმარი, ფილოლოგი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი ბატონი თამაზ ჯოლუგუა. მოგესალმებით ბატონი თამაზ. ფილმშტაბისა დიდი მადლობა რომ გესტუმრეთ. დიდი მადლობა სტუმრობისათვის. მაყურებელს უთხრათ, რომ გუშინ შედგა პრეზენტაცია დიმიტრი ყიფიანის, ესე ვთქვათ, ორტომეულის მეორე ტომის გამოცემა, ეს ეროვნული ბიბლიოთეკის მიერ არის გამოცემული. მე წიგნს ვაჩვენებ ჩვენს მაყურებელს და თქვენ რო გითხრათ ბატონ თამაზ, ესე იგი რა არის შესული ამ წიგნში და ერთ არის მნიშვნელოვანი. ასევე შევახსენოთ, თუმცა ალბათ შეხსენება არ ჭირდება, რომ მართლმადიდებელმა ეკლესიამ დიმიტრი ყიფიანი წმინდანთა დასში შეერაცხა. ამ საკუთრივ ამ ტომში, მეორე ტომში არის შესული დიმიტრი ყიფიანის პუბლიცისტური, ლიტერატურული და საისტორიო ტექსტები. ამას წინ უძღოდა პირველი ტომი, სადაც მხატვრული ტექსტები და თარგმანები არის შესული და ეს გაგრძელდება, სულ ჩაფიქრებული არის 10 ტომი და ფაქტობრივად ამ 10 ტომში შევა ყველაფერი, რაც კი მას დაუწერია. ეს არის სოციალურ საკითხებზე, საბანკო საკრედიტო საკითხებზე, ავტობიოგრაფიული ნაწერები, რეცენზიები, საჯარო სიტყვები და ასე შემდეგ და რაც მთავარია, ბოლო 4 ტომი დაეთმობა მიმოწერას. ეს არის ოფიციალური მიმოწერა, საქმიანი, პირადი მიმოწერა. ეს მასალა, ეს 4 ტომში რაც უნდა განაწილდეს, ეს არ არის ჯერ გამოქვეყნებული საერთოდ და ამ თვალსაზრისითაც ეს იქნება სიახლე. რა შეეხება პირველ ტომს? რა შევიდა პირველ ტომში? მხატვრული ტომზე რა თქმა უნდა უფრო ცალ შემდგომში ვისაუბრებთ, მაგრამ მაინც რომ მხატვრული ტექსტები, რამდენიმე ლექსი დარჩა, რამდენიმე მოთხრობა დარჩა და თარგმანები. ახლა როდესაც დიმიტრი ყიფიანის ლიტერატურულ მემკვიდრეობაზე ვსაუბრობთ, ის არ ყოფილა თვალსაჩინო მწერალი, მაგრამ ამ ტიპის მწერლები ქმნიდნენ ისეთ იმ პროცესს გარემოს ლიტერატურულს, რომელიც მერე დიდ ლიტერატურულ ფიგურებს წარმოშობდა ხოლმე, მაგრამ რაც შეეხება მთარგმნელობით საქმიანობას და მთარგმნელობით ლიტერატურას, აქ დიმიტრი ყიფიანის წვლილი არის თვალსაჩინო, იმიტომ რომ ის არის შექსპირის პირველი მთარგმნელი, ის არის მოლიერის ერთ-ერთი პირველი მთარგმნელი, თარგმნიდა ბომარშეს და სხვებსა და საინტერესოა, რომ მისი მთარგმნელობით პოლიტიკა, ასე ვთქვათ, ის თარგმნიდა დასავლეთ ევროპულ ლიტერატურულ ტექსტებს და ამით ზოგად პროცესს, ლიტერატურული აზროვნების ევროპეიზაციის პროცესს მნიშვნელოვნად უწყობდა ხელს და ამას გარდა თეატრიც ამ თარგმანებით იკვებებოდა და ამ მხრივ თარგმნელობითი მიმართულებით დიმიტრი ყიფიანის ღვაწლი არის მნიშვნელოვანი. ბატონ თამაზ, რაღაც გარკვეული ღვაწლი თქვენ აღნიშნეთ. ზოგადად რო კითხოთ მინდა დიმიტრი ყიფიანის პერსონაჟზე, მის მნიშვნელობაზე, მის როლზე, რის გამოც როგორც აღნიშნეთ წმინდანია ეს დღე, თუმცა მანამდე საზოგადოებრივი აღიარება და დაფასება არ ეყოლა.
რა იყო მისი პერსონა და რით იყო მნიშვნელოვანი. მოგახსენეთ. ეხლა როგორ არის, იცით, არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც ამა თუ იმ მოღვაწის ბიოგრაფიაში ხდება რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი შთამბეჭდავი ფაქტი და მე ეს გადაფარავს მის მთავარ დამსახურებებს. ესეც დამსახურებაა, მაგრამ მთავარს. ეხლა 80-იან წლებში დიმიტრი ყიფიანი ფაქტობრივად დაუპირისპირდა მთელ კავკასიის სახელმწიფო სისტემას. მეფის ნაცვალს, განათლების მესვეურს, ეგზარქოს და ასე შემდეგ. მე ამას მოყვა მისი გადასახლება სტავროპოლში, მისი მკვლელობა, მე გრანდიოზული მანიფესტაცია, აი არჩილ ჯორჯაძე ამბობს, რომ მაშინ ვიგრძენითო თვით შემცნე და თვით შემგნიერადო და თავიო და ამ შემდეგ მისი დაკრძალვა აკაკი წერეთლის არაჩვეულებრივი სიტყვა, სადაც ის მეორე დიმიტრი თავდადებულად გამოაცხადა, მისი ლექსი განთიადი ცოტა მოგვიანებით დაწერილი და ეს არის ჩვენ ცნობიერებაში და ამან ერთგვარად გადაფარა ჩემი აზრით დიმიტრი ყიფიანის მთავარი დამსახურება, ის დამსახურება, რომელსაც აქვს წარუვალი მნიშვნელობა ჩვენ სახალ ისტორიაში. ეს არის 1840-იანი წლების დიმიტრი ყიფიანი, როდესაც 32 წლის შეთქმულების ჩავარდნის შემდეგ იწყება დეპრესიული დაახლოებით 10 წლეული, ეს ხასიათდება უჩვეულო ინტელექტუალური და მორალური დეგრადაციით. და 40-იანი წლების დასაწყისში აი არჩილ ჯორჯაძე ამბობს საინტერესო რამეს, რომ თანამედროვეთა თვალწინ მიმდინარეობდა სრულდებოდა დეზორგანიზაცია ეროვნული ცხოვრებისა და ამ დროს დიმიტრი ყიფიანი პირველი გადასახლებიდან დაბრუნებული აყალიბებს პრაგმატულ პოლიტიკას. ეს არის ძალიან საინტერესო ფორმულა. ის იღებს სისტემას როგორც მოცემულობას, რომლის შეცვლა საქართველოს და ქართულ ხალხს და არავის არ შეუძლია მოცემულობის და მოცემულობაში ეძებს გამოსავალს და აყალიბებს აი ვალერიან ბოდიში მიხეილ გაფრინდაშვილი, რომელიც ისტორიკოსი, რომელიც მრავალი ათეული წლის განმავლობაში იკვლევდა საზოგადოებრივი აზრის ისტორიას, ის ამბობს, რომ დიმიტრი ყიფიანი იყო საქართველოში 19 საუკუნეში პოლიტიკური რომანტიზმის უკანასკნელი წარმომადგენელი და პოლიტიკური რეალიზმის უპირველესი დამფუძნებელი. რა არის ეს ფორმულა? ეს ფორმულა არის ასეთი. რადგან სხვა გამოსავალი არ არის, მე ვითანამშრომლებ სისტემასთან, მაგრამ სისტემასთან თანამშრომლობა ამ ტიპის სისტემასთან თუ ის უპირობოა, ეს კოლაბორაციონიზმია. მაგრამ თუ ის პირობით არის, აი უნდა ინახოს მე ეს რა პირობა? აი დიმიტრი ყიფიანის პირობა და არსებითად მე რამდენიმე 10 წლის აი სანამ მარქსიზმი შემოვიდოდა და დამკვიდრდებოდა პოლიტიკური პროცესების პოლიტიკური ფიგურაა. პოლიტიკური პროცესები ამ კალაბოთში მიმდინარეობს. ესე იგი რა არის ეს ფორმულა? მე ლოიალური ვიქნები სისტემის მიმართ, სანამ იქნება დაცული ჩემი ქართველობა. ჩემი ქართველობის დაცვა ნიშნავს განათლებას მშობლიურ ენაზე, ღვთისმსახურებას მშობლიურ ენაზე, პრესას, ლიტერატურას, გამომცემლობებს მშობლიურ ენაზე და ეროვნული მიზანდასახულობის საგანმანათლებლო და კულტურულ დაწესებულებებს. თუ ამას არ დაგვანებებთ, შეიძლება ჩემი ქართველობა და თუ შეიძლება ჩემი ქართველობა, შეიძლება ჩემი ერთგულების გრძნობაც. აი ეს არის ის ფორმულა. და 20 წლეულში ამას სხვადასხვა მიხეილ ვორონცოვის პოლიტიკამაც შეუწყო ხელი რეალიზაციას. ამას პირობითად ჩვენ შეიძლება ეროვნული ხსნის პროგრამა ვუწოდოთ და 20 წლეულის განმავლობაში დიმიტრი ყიფიანი არსებითად წარმართავს ამ პროცესს, რომელმაც არსებითად შვა ილია ჭავჭავაძისა და მისი თაობა, თერგდალულთა თაობა, რომელიც იყო უფრო განვითარებული ფორმა და ეს უკვე ვრცელი საკითხია. ბატონ თამას, ძალიან საინტერესოა ის ფაქტი, რომ ორი დიდი წმინდანის, წმინდა ილია მართლის და დიმიტრი ყიფიანის სახელი უკავშირდება ქართული თეატრის შექმნას. რა როლი, რა ფუნქცია ეკისრებოდა მაშინ ქართულ თეატრს და რისთვის შექმნეს? აი ამ ორმა დიდმა ბუმბერაზმა ადამიანმა, წმინდანმა თეატრი აი მაშინ რა ფუნქციით შეიქმნა? თეატრს ჰქონდა ეროვნული ფუნქცია. ილია ჭავჭავაძე სპეციალურად უწერია ამაზე, რომ თეატრს ჩვენთანო ორი ფუნქცია უნდა ჰქონდეს. ერთიო ის უნდა იყოს საზოგადოების მორალური აღმზრდელი და მეორე ის უნდა იყოს ადგილი, საიდანაც გავიგონებთ ქართულ ენას. ამ კუთხით თქო თეატრი დაძარიაო. თეატრი აკაკი კი ბატონო, სადაცო ჩვენი წარსული აწყო და მომავალი უნდა გაერთიანდეს და რაღაცა აკაკის ახასიათებდეს ჭრელი სიტყვა მოგეხსენებათ. ყიფიანი როგორც თეატრალური ფიგურა ძალიან მნიშვნელოვანია. გარდა თარგმანებისა. ის 60-იან წლებში და 70-იან წლებში, როდესაც ეს არაორგანიზებული იყო, ხელმძღვანელობდა, რეჟისორობდა, სცენაზე გამოდიოდა. მისი ინიციატივა იყო გიორგი ერისთავის რომ ჩააბარეს თეატრი და მან ითამაშა გაყრის იმ ისტორიულ წარმოდგენას. 50 წლის იარაღში 2 იანვარს
14-ზე თანამედროვეები. მოგვიანებით წმინდა ილია მართალის თამაშობდა, ხო? წმინდა ილია მართალი, იცით რა, უფრო ერთი-ორჯერ გამოვიდა მოყვარულთა წარმოდგენებზე და დეკლამაციით გამოდიოდა და ეს ჩართული იყო, ასე ვთქვათ, კი, უშუალოდ, ის ხელმძღვანელობდა ხან იოსებ მამაცაშვილი, ხან ეს. და 70-იან წლებში, როდესაც კომიტეტი, ჯერ ამ ხანაგობა ერქვა კომიტეტი, რომელიც უნდა შექმნილიყო ორგანიზაცია, რომელიც კოორდინაციას გაუწევდა და ამის ხელმძღვანელი იყო დიმიტრი ყიფიანი, მერე ეს დაგვირგვინდა 91-ში რამდენადაც მახსოვს ქართული დრამატიული საზოგადოება, აი დაარსების წინ მოუვიდა კონფლიქტი და ჩამოშორდა და ამიტომ აღარ გააქვს, თორემ მანამდე დიმიტრი ყიფიანის მიყვანილი. წერან მშობლიურ ენაზე საუბრობდი. შექსპირი მისი არამარტო თარგმანია პირველი დადგმა, ვენეციელი ვაჭარი დადგა 78-ში. პირველი შექსპირი დაიდგა 78-ში დადგა ვენეციელი ვაჭარი. სხვათა შორის შექსპირი პირველად ძალიან საინტერესო ფაქტია. სამეგრელოში დაიდგა სოფელ ბანძაში. რას მოგარდა? 73 წელს. 73-ში ვენეციელი ვაჭარი აეროს და დადგეს და შეიძლება კი ჩვენთან შემოვიდა ბანძიდან. ბანძიდან შემოვიდა. იქ შალვა დადიანის მამა შემოყვა. კი ბატონო, უშუალოდ რომ დაუბრუნდეთ ჩვენს ციკლს თავარ თემას, რადგან მოგიწვიეთ, ზოგადად მოვიხილეთ, მაგრამ აი მკითხველი დაინტერესებული ადამიანი რა საინტერესო დეტალებს გაიგებს ამ ციკლიდან? ეხლა 32 წლიდან შეთქმულებიდან 86 წლამდე როცა ის გადაასახლეს და ერთ წლის მერე იქ მოკლეს, საქართველოში არ არის არც ერთი ეროვნული მნიშვნელობის საქმე, მეტად თუ ნაკლებად მნიშვნელოვანი საქმე, რომელშიც არ მიიღო მონაწილეობა დიმიტრი ყიფიანს, არც როგორც იდეის ავტორს, ბანკი მისი იდეა, სათავადაზნაურო. ან როგორც მთავარ ორგანიზატორს, წერა-კითხვის საზოგადოება, პრესა, თეატრი და ასე შემდეგ. ამიტომ ფაქტობრივად ეს არის მე-19 საუკუნის ისტორია. და დიმიტრი ყიფიანს ჩვენ ვერ ჩავთვლით ნაკლებად შესწავლილ ან მით უფრო შემოსწავლილ ლიტერატურა არსებობს, არჩილ ჯორჯაძის ბრწყინვალე მონოგრაფია, რამდენიმე არ არსებობს სფერო, რომელიც დამუშავებული არ იყოს, მაგრამ ძალიან ცუდი ვითარება იყო დღემდე და არის დღესაც მისი ტექსტების გამოცემის თვალსაზრისით. 10 ტომზე, როდესაც ვლაპარაკობთ, ეს იგულისხმება, რომ სერიოზული წერილობითი მემკვიდრეობა. ფაქტობრივად ეს არის ტექსტები, რომელიც იძლევა ძალიან საინტერესო მასალას სოციალური ისტორიისთვის, პოლიტიკური აზრის ისტორიისთვის, განათლების ისტორიისთვის და ამას გარდა ის მიმოწერა საინტერესოა იმით, რომ გარდა იმისა, რომ ის წყარო არის, საისტორიო წყაროა საინტერესო, როგორც ზოგადად ამ მიმოწერას და ეპისტოლურ მემკვიდრეობას ახასიათებს, ფსიქოლოგიური ატმოსფერო არის გადმოცემული იმ საზოგადოებისა, რომელშიც დიმიტრი ყიფიანი ცხოვრობდა. ასე რომ საინტერესოა, ეს ტექსტები არის ნაწილი მიმოფანტული მე-19 საუკუნის პრესაში, შალვა ჩხეტიას ისტორიკოსის სერიოზული დამსახურება აუცილებლად უნდა თქვათ 1940-იან წლებში მან ნაწილი გამოაქვეყნა მასალები და შერეულია დიმიტრის ტექსტები მათ შორის. და დაცული არის ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში, ლიტერატურის მუზეუმში, საისტორიო ცენტრალურ არქივში, ქუთაისში, ცოტა ზუგდიდში და საჭირო ამის თავმოყრა და სისტემატიზაცია და გამოქვეყნება და ეს არის, ასე ვთქვათ, დოკუმენტური მასალა, რომელიც მოიცავს ფაქტობრივად მთელ და ამ მნიშვნელოვან შრომას ეწევით სწორედ თქვენ. ხო, ასე მოხდა, კი. ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ჩვენ წმინდა დიმიტრი ყიფიანის შესახებ ამ სტუდიაში ვსაუბრობთ. თქვენ აი ამ ხელა შრომა გასწიეთ მართლაც და წინ კიდევ დიდი შრომა არის გასაწევი 10 ტომეულზეა საუბარი. ბუნებრივია, როგორი გამოხმაურება, როგორი დაინტერესება არის აი თქვენი ნაშრომის უნდა გითხრათ, რომ სადაც კი დამჭირდა მისვლა, ყველგან იყო უაღრესი კეთილგანწყობა და ხელშეწყობა მაქსიმალური. აი თქვათ ის, რომ ამ ეს ეროვნულმა ბიბლიოთეკამ გამოსცა, პირველი ტომი მოვიხდა საკუთარი ხარჯით. და როდესაც მეორე ტომი იკისრა ეროვნულმა ბიბლიოთეკამ და იკისრა დანარჩენი ტომების გამოცემა, ამაზე დიდი ხელშეწყობა და გამოხმაურება მეძნელად წარმომიდგენია. ლიტერატურის მუზეუმში, ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში და ასე შემდეგ. ანუ დახმარებაც არის, კეთილგანწყობაც არის, გამოხმაურება, ყველაფერი კარგია. მთავარია ახლა ეს გაგრძელდეს და მე ყველა ტომს ახლა ეს მექანიკური გამოცემა არ არის. ამას ახლავს სამეცნიერო აპარატი. ეს არის ეგრეთ წოდებული პასპორტები, ტექსტების, შენიშვნები, კომენტარები, საძიებლები და ასე შემდეგ და ძირითადი ნაწილი სწორედ ამას ეს საჭიროა, ეს აუცილებელია. ლიტერატურულ წერილებზე, რომელიც ამ წიგნში მეორე ტომში არის შესული, რას გეტყვით, თქვენ რას გამოყოფდით? ხო, ეხლა მოცულობით ეს არ არის ვრცელი, საინტერესო არის იყო ასეთი გრიგოლ კოლხიდელი, გენერალი პოეტი, რომელმაც დაწერა იამბეკო და რეცენზირებას თხოვეს დიმიტრი ყიფიანს და საინტერესო არის თქვათ ლიტერატურა მცოდნობის თვალსაზრისით. მერე არის იქ საისტორიო თხზულება, რომელიც არის ფაქტობრივად საქართველოს ისტორიის
არის მოკლე მიმოხილვას, სადაც ლიტერატურის ისტორიას თავისი ადგილი უჭირავს. და ასე შემდეგ. ახლა რომ გითხრათ, რომ ეს არის ასე ვთქვათ ლიტერატურის როგორც კრიტიკოსი, ლიტერატურული კრიტიკოსი, განსაკუთრებული და მნიშვნელოვანი, ეს არის ასე ვთქვათ ნაწილი ზოგადად დიმიტრი ყიფიანის დამსახურებისა. მე ვიტყოდი უფრო საინტერესოა ის როგორც ისტორიკოსი. და დიმიტრი ყიფიანი არის პირველი მე რამდენადაც ვიცი, რომელიც ისტორიაზე მსჯელობის დროს ძალიან საინტერესო პოზიციას აყალიბებს და ეს პოზიცია მე განავითარა და გააღრმავა ილია ჭავჭავაძემ. დიმიტრი ყიფიანი ამბობს ასეთ რამეს: ისტორია არის ძვირფასი რამ, ისტორია არ არის დახშული სივრცე და დრო, ის არის ღია, როგორც გამოცდილება, როგორც გაკვეთილი, მაგრამ ისტორია არ არის ისეთი, როგორც ჩვენ გვინდა რომ იგი იყოს. ისტორია არის ისეთი, როგორც იგი სინამდვილეში არის და როგორც კი ვიწყებთ ისტორიის ზედმეტ ჰეროიზაციას ან პოეტიზაციას, ჩვენ ამით ვშლით რეალურ სურათსა და წაშლილი სურათი კარგ გამოცდილებად არ გამოგვადგება. ანუ ამგვარი მიდგომა ისტორიის მიმართ ამას ხო, სწორი სწორი მიდგომა. და ამ თო და მე არის ძალიან ბევრი საინტერესო. აი თქვა დავუშვათ დიმიტრი ყიფიანი იყო თავისი დროის თვალსაჩინო გრამატიკოსი. აკაკი შანიძე, არნოლდ ჩიქობავა, მათ აქვთ ნაშრომები და აღიარებენ როგორც ყველაზე სერიოზულ გრამატიკოს 19 საუკუნის საქართველოში, მას წიგნიც აქვს გამოცემული და საინტერესოა, მე ვერ დავიჩემებ, რომ ეს ან სწორია, ან არ არის სწორი, მე ნათმესნიერი არ გახლავართ და ამიტომ ვერაფერს ვერ ვიტყვი დარწმუნებით, გადმოგცემთ მის აზრს, რომელიც ჩემი აზრით საინტერესოა. ის იკვლევდა ქართული ენის სტრუქტურას და მიდის ასეთ დასკვნამდე, რომ ქართული ენა არის განსაკუთრებული ენა, რომელსაც ვერ ვათავსებთ ვერც ერთ ენობრივ ოჯახში და ვერც ერთ ენობრივ ჯგუფში. მე რამდენადაც ვიცი ამგვარი თვალსაზრისით დღესაც არის პარალელურად იმისა, რომ იბერიული, კავკასიური და ასე შემდეგ. თავის და თავად საინტერესოა. არ ვამბობ ეს სწორია თუ არა, ეს ენათმეცნიერების საკითხია. ასე რომ აი ეს მასალა, როგორც ისტორიისთვის, მასალა ლიტერატურის ისტორიისთვის, ზოგადად ისტორიისთვის, როგორც ქართული ისტორიოგრაფიის ნაწილი, ჩემი აზრით მინიმუმ საინტერესოა. ბატონ თამაზ დღეს ისე მოხდა რაღაცნაირად პირველ სტუმართანაც მე მეორე სტუმართან ახალგაზრდა იყო რაღაც ახალგაზრდობის თემას შევხედა. ეხლაც ამ კონტექსტში მე დაგისვათ, იმიტომ რომ წიგნი იმისთვის არ გამოდის თაროზე დაიდოს, წიგნი უნდა წავიკითხოთ, უნდა გავკითხოთ. აი რამდენად ვთვლით რომ ახალგაზრდობისთვის, სწორედ იმიტომ რომ დაუშვათ იგივე ეს აგრესიული ფონები საუბრობთ, რაღაცა სწორი ორიენტირება იყოს მათთვის, ხო, ცხოვრებაში სამიზნეებით, გავს წიგნების წაკითხვა, ლიტერატურის გაცნობა, გავსი ადამიანების გაცნობა ძალიან მნიშვნელოვანია. კი ბატონო, დიმიტრი ყიფიანს აქვს ერთი ასეთი ფრაზა, რომელიც შემდეგ იქცა, თქვათ, მის პროგრამულ ცხოვრებისეული პროგრამა და ამ პროგრამის მიხედვით იცხოვრა. კაცისა ყველაფერი სამშობლოს უნდა შეეწიროს. ეს არის ის ფორმულა, რომ და დიმიტრი ყიფიანმა შესწირა ყველაფერი. ფიზიკური სიცოცხლის ჩათვლით წინა დღეს აქ მკვლელობამდე რამდენიმე დღით ადრე აქვს ნათქვამი, რომ აი ახლა უნდა მოხდეს ის, რაც უნდა მოხდეს და ერთადერთი ჩემი წოხილი ის არის, რომ აქ არ დატოვონ ჩემი ცხედარი. ანუ ის გააზრებულად ინტელექტუალური შრომა, ენერგია, ცოდნა, ოჯახური სიმშვიდე, მატერიალური კეთილდღეობა, ყველაფერი შესწირა. აი ამ თვალსაზრისით, აი მორალური თვალსაზრისით, ჩემი აზრით ეს არის სამაგალითო ადამიანი და რაც უფრო კარგად გავიცნოთ და წავიკითხავთ, მით უფრო კარგი იქნება საზოგადოების. ახლა ეს გარდაქმნას ვერ გამოიწვევს მორალურ რევოლუციას, მაგრამ ახალგაზრდებს ურჩევ წაიკითხონ. მე ან მიიღონ, ან მიიღონ, მაგრამ წაკითხული უნდა ჰქონდეთ. ძალიან დიდი მადლობა ბატონ თამაზ, უღრმესი მადლობა. წარმატებას გისურვებთ და გვირდებით რომ ყველა ტომის წარდგინებას გავაშუქებთ აუცილებლად. თქვენ შეყრდით რომ მობრძანდებით. კი ბატონო. ნახოთ. შევახსენოთ მაყურებელს, გადაცემის სტუმარი იყო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი ბატონი თამაზ ჯოლობუა. ჩვენი გადაცემა გრძელდება, მის უწმინდესობას სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს ეწვნენ უცხოეთში მოღვაწე წარმატებული ემიგრანტები, ქართველი ემიგრანტები, შეხვედრამ ტრადიციულად როგორც ჩვევია მის უწმინდესობა ძალიან თბილ ატმოსფეროში ჩაიარა. დეტალებზე ჩვენი ჟურნალისტი კეთი ვაშაკიძე მოგვითხრობს. წმინდესა და უნეტარეს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსსა და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტს ილია მეორეს საქართველოს საზღვრებს მიღმა მცხოვრები ქართული დიასპორის წარმომადგენლები ეწვივნენ. შეხვედრა საპატრიარქოს რეზიდენციაში საკმაოდ თბილ და ემოციურ გარემოში წარიმართა. საქართველოს ეკლესიის მეთაურმა ქართველი ემიგრანტები და მათი საქმიანობა დალოცა, წარმატებები უსურვა და სამახსოვრო საჩუქრები გადასცა. საქართველოს ეკლესიის მწყემსთავარმა სტუმრებს საკუთარი ნაწარმოებები მოასმენინა.
ვაგაფშაველას ლოცვა გუნდა კერა იქონიოთ საქართველოში თავარი საყრდენი და საცხოვრებელი თქვენი უნდა იყოს საქართველოში და უცხოეთში უნდა სტუმრობდეთ სტუმრები ხართ თქვენ უცხოეთში ეს არ უნდა გადავიწყდეს საპატრიარქო იგივე თქვენი სახლია თქვენ თავისუფლად უნდა მოხვიდეთ ჩვენ საპატრიარქოში მე ხანდახან წერ მუსიკას და მინდა რომ მოგასმენი რაიმე უცხოეთში მყოფმა ქართველმა ემიგრანტებმა აღნიშნეს, რომ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქთან შეხვედრა მათი ოცნება და დიდი სურვილი იყო. სწორედ ერის სულიერ მამას უმადლიან ისინი იმ ქართულ საქმეს, რომელსაც საზღვარგარეთ წარმატებით ეწევიან. ძალიან რთულია სიტყვებით იმ ემოციების გადმოცემა, რაც დღევანდელ შეხვედრაზე იყო და ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც მისი უწმინდესობა ხვდება ქართველ ემიგრანტებს და ყოველთვის გვერდში უდგას მათ და მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო მის უწმინდესობას და ქართულ ეკლესიას იმ დიდი საქმეებისათვის, რასაც ისინი აკეთებენ ქართველი ემიგრანტებისათვის. მე თვითონ ვიყავი ემიგრანტი წლების განმავლობაში, დავბრუნდი და დაბრუნების შემდეგ გადავწყვიტე რაღაცატომ ძალიან დიდი სურვილი მქონდა, რომ ის ქალბატონები, რომლებიც აკეთებენ ქართულ საქმეს, გაიცნო საქართველოს. მადლობა უწმინდეს, ღმერთმა ძალიან დიდხანს გვიყვაფოს ჯანმრთელად. მინდა სულით და გულით დიდი მადლობა გადაუხადო ჩვენ საქართველოს პატრიარქს ილია მეორეს, ჩემს საყვარელ უწმინდეს და უნიტარეს ესეთი თბილი შეხვედრისთვის. ღმერთი წყალობით გაგვეკეთებინო საქართველოსთვის ძალიან ბევრი სასიკეთო საქმეები. მე თვითონ ბერძენი ვარ, დედა მყავდა ქართველი და ძალიან ვამაყობ, რომ ქართული სისხლი მირევია. 20 წელია რაც ვიმყოფები უკრაინაში და პირველი დღიდანვე ჩემი ის იყო, რომ ჩემი შვილები გაზრდილიყვნენ ქართველობა და უცხო ქვეყანაში არ დაივიწყებინათ თავიანთი საკუთარი ენა და კულტურა. ამან გამოიწვია ის საქმიანობა, რასაც დღეს ვემსახურები. ვაკეთებთ ქართულ საქმეს, გავხსენით ქართული საკვირაო სკოლა, საგანმანათლებლო ცენტრი. უწმინდესთან შეხვედრა ეს იყო ჩემი უბედნიერესი და ოცნება ალბათ და არც ვიცოდი თუ ოდესმე ამიხდებოდა. მე ჩამოვედი ბერლინიდან, ცხოვრობ ბერლინში თითქმის 20 წელია. 2007 წელს დავაფუძნეთ ბერლინის ქართული სახლი. ამ პერიოდისთვის გერმანიაში და ბერლინში უფრო სწორედ არ არსებობდა არც ქართული ეკლესია, არ არსებობდა საკვირაო სკოლები. ფაქტიურად ქართველი მრევლი იყო შეფარებული რუსულ ეკლესიებს, რუსულ ტაძარს. 2008 წელს აპრილის თვეში პირველი ქართული წირვა ჩავატარეთ. იმ პერიოდისთვის მიუნხენის მოქმედი ეკლესია იყო. აღსანიშნავია, რომ საქართველოს ეკლესიის მწყემსთავართან ქართველი ემიგრანტების შეხვედრის ინიციატივა უცხოეთში მყოფ ჩვენს თანამემამულე ქალბატონებთან ერთად არასამთავრობო ორგანიზაცია მე დავბრუნდების ეკუთვნის. პროექტი 3 წელია საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს მხარდაჭერით ხორციელდება. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ვაგრძელებთ გადაცემას. ქართული ლიტერატურის კლასიკოსის კონსტანტინე გამსახურდიას გერმანიაში მოღვაწეობის წერილი აღმოაჩინეს. ამ ფაქტთან დაკავშირებით სტუდიაში მოვიწვიეთ კონსტანტინე გამსახურდია უმცროსი, პროფესორი, ისტორიკოსი. დილამშვიდობისა ბატონო კონსტანტინე, ძალიან დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ.
წერილის შესახებ გვინდა რომ უფრო მეტი დეტალი გაიგოს საზოგადოებამაც და ჩვენც. ვინ აღმოაჩინა საინტერესოა, ვინ არის წერილის ადრესატი და თქვენამდე როგორ მოვიდა ეს წერილი? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. ეს წერილი აღმოაჩინა ახალგაზრდა მკვლევარმა გიორგი ასტამიძემ და ეს არქივებში მუშაობის შედეგად და ის გამომიგზავნა თავაზიანად მისი ტექსტი, ჯერ ის იყო გერმანულად დაწერილი წერილი, რომელიც მე ვთარგმნე ქართულ ენაზე. და წერილი დათარიღებულია 1918 წლის 24 ოქტომბრით და ძალიან საინტერესო პერიოდია ეს, მოგეხსენებათ, ეს არის საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადების პერიოდი, ანუ დიდი ხანი არ არის, რამდენიმე თვე არის, რაც საქართველოს არის დამოუკიდებელი. მაგრამ არის საინტერესო ამ ყველაფერში. წერალი იქ აღნიშნავს, რომ იგი 6 წელიწადი სწავლობს გერმანიაში, მართლაც კონსტანტინე გამსახურდია 1911 წლიდან გადადის გერმანიაში. და მანამდე სად არის ის? მანამდე ის არის პეტერბურგის უნივერსიტეტში, სადაც ახალგაზრდა აკაკი შანიძესთან ერთად, მის მეგობართან, ერთად ცხოვრობენ, ერთ ასე ვთქვათ, სტუდენტურ პატარა ოთახს იყოფენ და ორივე სწავლობს პეტერბურგის უნივერსიტეტში, ხო? გერმანიას ჯერ საუბარი არ არის. პეტერბურგის უნივერსიტეტში არის ძალიან ცნობილი, ძალიან დიდი ქართველი, რუსეთის ალბათ ყველაზე დიდი ავტორიტეტი მეცნიერებაში, აკადემიკოსი შემდგომში, იმჟამად პროფესორი ნიკო მარი, რომელიც ამავე დროს არის მსოფლიოს სახელი, ხო, მეცნიერების და როდესაც ეს ორი ახალგაზრდა ზის ნიკო მარის ლექციაზე, ნიკო მარი ცხადია ეს დიდი ავტორიტეტია და მას აქვს უფლება შეეხოს ძალიან ბევრ საკითხს და მათ შორის ის შეეხება ილია ჭავჭავაძეს და იტყვის, რომ ილია ჭავჭავაძეს ბევრი რამე ეშლებოდა. ახლა ილია ჭავჭავაძეზე ჩვენ დღეს რო საუბრობთ, ხა ისე არ საუბრობდნენ, რა თქმა უნდა, მისი გარდაცვალებიდან მალევე ეს მოდაც კი იყო ილია ჭავჭავაძის განკითხება, კრიტიკა. ზოგადად ეს ჩვენი სცენია შეიძლება. რა თქმა უნდა, ახალი გარდაცვლილია ილია და კონსტანტინე გამსახურდია წამოდგება და იკითხავს ამ აკადემიკოს. ერთი გითხარით რა საკითხები ეშლებოდა თუ შეიძლება გითხარით ილია ჭავჭავაძეს. რა თქმა უნდა, მართან გაიმართება პოლემიკა, რის შედეგადაც ნიკო მარი წერს უკვე საპროტესტო წერილს, რომ ახალგაზრდა სტუდენტი იყო, გადავიდა ზღვარს, შემეკამათა და ამის შემდეგ კონსტანტინე გამსახურდიას უწევს დატოვოს, თქვა, პეტერბურგის უნივერსიტეტი და ამდებრად ილიას დაცვის გამო ხდება ეს და ის ტოვებს პეტერბურგის უნივერსიტეტს და მიდის ჯერ კენიგსბერგში და ეს გერმანიის ქალაქია, რომელიც არის აქეთ უფრო ბალტიისპირეთთან ახლოს. დღეს ეს კალინინგრადია, სხვათა შორის, ისტორიის ირონია, ბედის ირონიამ ეს ქალაქი, კანტის, ასე ვთქვათ, ქალაქი აქცია კალინინგრადად. მაგრამ იქ დიდხანს არ ჩერდება, იქ გარკვეული ხანი არის. შემდეგ ის გადმოდის უკვე გერმანიის ძირითად ნაწილში, სადაც არის საუნივერსიტეტო ცხოვრება და ის სწავლობს ჯერ ლაიფციგში, შემდეგ სწავლობს მიუნხენში და პირველი მსოფლიო ომის დასაწყისს ის ხდება მიუნხენში და აქ იგი კარგავს უკვე რუსეთის მოქალაქის პასპორტს. თქვენ მოგეხსენებათ, რომ იმჟამად ყველა ქართველი ეროვნების ადამიანი იყო რუსეთის იმპერიის მოქალაქე და რახან მან არ დატოვა რუსეთი, გერმანია 1914 წლის ივლისში დაიწყო პირველი მსოფლიო ომი, ის კარგავს მოქალაქეობას და ამის შემდეგ იგი არის გერმანიაში, იგი შემდეგ უკვე სწავლობს ბერლინში, იქ სწავლობს იგი საუკეთესო მაშინდელი პროფესორების სემინარებს, ეს არის ედუარდ მაიერი მაგალითად, ეგვიპტოლოგი, ქრონოლოგიის სპეციალისტი და ისტორიკოსი, ეს არის იოზეფ მარკვარტი, უდიდესი ორიენტალისტი, ეს არის ბენო ერდმანი, დიდი ფილოსოფოსი ძალიან, ეს არის მეკელაინი, გერმანისტიკას სწავლობს მეკელაინთან, რომელიც ძალიან დიდი გერმანისტია, ვილამოვიც მოერლენდორფთან სწავლობს, წარმოიდგინეთ თქვენ, ეს იყო უდიდესი ანტიკოსი, კლასიკური ლიტერატურის სპეციალისტი, აი ასეთ პირველხარისხოვან პროფესორებთან სწავლობს იგი და რას ვისთხოვს, ეხლა ამ წერილში არის ლეგაციონს რატი ნახსენები, ხო? ლეგაციონს რატი რა არის? ხა ეს არის წარმოიდგინეთ პერიოდი, როდესაც სრულდება კაიზერის გერმანია და იწყება ვაიმარის რესპუბლიკა, ხო? აი იმ დროს ესე ვთქვათ, კულტურის სამინისტრო, ანუ იმ უწყებრივი, ასე ვთქვათ, სუბორდინაციების მიხედვით, როგორც იყო მაშინდელ გერმანიაში, კულტურის სამინისტროს ჰქონდა უფლება ვიღაცისთვის მიეცა დისერტაციის დაცვის ნებართვა განსაკუთრებული წესით და კონსტანტინე გამსახურდია სტუდენტი იმ დროს არის ორი წიგნის ავტორი, კოლხელი და კავკასიელის ფსევდონიმით და ეს წიგნები შეეხება ერეკლე მეორის პოლიტიკას და მისი დისერტაციაც ამავე თემაზე არის ერეკლე მეორის პოლიტიკა რუსეთსა და დასავლეთს შორის.
აი ამას თხოვს. აი ამ წერილიდან ხო აი უფრო ვრცლად რომ გითხრათ დეტალები. თითია მნიშვნელოვანი აქცენტები გაკეთებული. არა, ეს არის უბრალოდ თხოვნა, რომ მისცენ მას ნება დაიცვას ეს დისერტაცია განსაკუთრებული წესით, რა მოხდა იცით, რომ მან, როდესაც 1917 წელს საქართველოში შეიქმნა ეროვნული საბჭო უკვე რა, 1917 წელს ეროვნულ საბჭომდე იყო კავკასიის კომისარიატი, როდესაც აღარ არის რუსეთის იმპერია, იქ მოხდა თებერვლის რევოლუცია, თებერვალს მოყვა უკვე ნოემბრის გადატრიალება, ხო? უკვე სიტუაცია კავკასიაში, რა თქმა უნდა, არის განსაკუთრებულ რეჟიმში. კონსტანტინე გამსახურდია ბრუნდება, ახერხებს დაბრუნდეს საქართველოში. და ამის გამო იმისი სწავლა წყდება, აი ეს არის აქ ძალიან დიდი ალბათობით ამის გამო ხდება და ამ დროს ხდება მისი პირველი ქორწინებაც ჭიათურის ერთ-ერთი ეკლესიის მოძღვრის მამა ისაია ვაშაძის ქალიშვილზე, ეს არის რებეკა ვაშაძე, ახალგაზრდები ჯვარს დაიწერენ შუქრუთის წმინდა მარინეს ეკლესიაში და მათ ძალიან მალე, ნუ 1917 წელს, 1918 წელს მათ უკვე ყავთ ქალიშვილი ნათელა, ეს არის პირველი ქალიშვილი. ჩვენს აკაკის წერეთლის კულტი ჩანს აქ. რამხელა კულტი იყო ზემო იმერეთში. რა თქმა უნდა, ნათელას რო დაარქვევენ, ეს სწორად აკაკის პოემა იყო. ხო და მე აი ამის შემდეგ იგი უკვე ბრუნდება გერმანიაში და გერმანიაში არის პირველი ქართული საელჩო, რა. საქართველოს პირველი რესპუბლიკა ქმნის საელჩოს გერმანიაში. ელჩი არის ახმეტ ელაშვილი, სოციალ-დემოკრატი და კონსტანტინე გამსახურდია იწყებს ამავე დროს ამ საელჩოში კულტურული ატაშეს ფუნქციების შესრულებას. ანუ ის არის ერთ-ერთი პირველი ქართველი დიპლომატი ქართული სახელმწიფოების აღდგენის შემდეგ და ბატონო კონსტანტინე, როგორც ცნობილია, კონსტანტინე გამსახურდიას სახელი დაკავშირებული არის ქართველი ტყვეების დაბრუნებასთან საქართველოში. ამაზე რა დამატებით დეტალი შეგიძლიათ მოგაწოდოთ? ძალიან ამავე პერიოდში, ანუ ის ითხოვს, მას უნდა რომ ეს დისერტაციის საკითხი მოამთავროს, მას უკვე დაწერილი აქვს ეს დისერტაცია და მან ის დაკავებულია უკვე სახელმწიფო საქმეებით. მეორე მსოფლიო ომი ახალი დასრულებული. ის რა თქმა უნდა, ის მეორე არაფროდიში პირველი 1918 წლის დამოუკიდებლობის დეკლარაციასაც ესწრება, იგი იქ არის და სხვათა შორის იმ მუშაობაშიც მონაწილეობს, რასაც ქართველი დიპლომატ ათავაჩნაძესთან ერთად და სხვა ქართველებთან ერთად, რომლებიც მუშაობენ გერმანულ მხარეზე, რათა გერმანიამ დაუჭიროს საქართველოს დამოუკიდებლობას და პირიქით გერმანიისგან მოდის ეს ინიციატივა, ხო, რომ გამოაცხადეთ დამოუკიდებლობა. აქ ახლა ის იწყებს მუშაობას ქართველ ტყვეების რეპატრიაციაზე გერმანიის გენერალურ შტაბთან ერთად და ესე ვთქვათ საქართველოს მაშინდელი საგარეო საქმეთა მინისტრის აკაკი ჩხენკელის პირდაპირ ასე ვთქვათ შეთანხმებით მასთან არის ესე ვთქვათ შეთანხმება კონსტანტინე გამსახურდიას ძალიან კარგი ურთიერთობა აქვს აკაკი ჩხენკელთან და იგი იწყებს სიარულს ამ ბანაკებში ხდება სრული ესე ვთქვათ ინფორმაციების მოპოვება სად არიან ქართველი ტყვეები და დაახლოებით 2000-დან 3000 ადამიანამდე ქართველი ტყვეები და ამისთვის გამოიყო სპეციალური კრეისერი რომელსაც სახელად ქვია ძალიან საინტერესო სახელი ქვია მას ქვია ქრისტიანია კრეისერი ქრისტიანია მე მას დავარქვი კონსტანტინე გამსახურდიას გემი დალანდი გახსოვთ გემი დალანდით გალაქტიონს აქვს გემი დალანდით ვრუნდებოდით სამშობლოსაკენ აი ზუსტად ასეთი გემია ქვია ქრისტიანია ძალიან საინტერესო სახელი როდესაც მე მახსენდება მისი ესე სადაც ის ამბობს რომ დასავლეთის ცივილიზაციის ცეცხლოვანი ეტლი უახლოვდება საქართველოს ეს ფრაზა აქვს მას და ოჩოს ამ გემში ესე ვთქვათ ხდება ამ ქართველი ტყვეების აყვანა და ეს გემი დაიძრება საქართველოსკენ იგი გამოივლის ატლანტის ოკეანეს შემოვა გიბრალტარში გამოივლის ესე ვთქვათ ხმელთაშუა ზღვას და ამ ქართველ ტყვეებს უკვე განთავისუფლებულ ჩამოიყვანენ ფლოტში აი ეს მისია შეასრულა მწერალმა ამ დროს და ეს წერილი ფაქტიურად არის რაღაცა გარკვეული ეტაპის აღნიშვნელი როდესაც მას სურს რომ დაიცვას დისერტაცია, იმიტომ რომ სამშობლოს ის ემზადება რომ სამშობლოს ემსახუროს. ბატონო კონსტანტინე გამსახურდია ხა ვიცით დიდი კლასიკოსი იყო, დიდი მწერალი, გამორჩეული ქართველი მწერალი და ასევე იყო განსხვავებული პიროვნება, დამახასიათებელი, რაღაცა პერსონა იყო, ხო, რო უყურებ კადრებს, მანერა, საუბარი, ჩაცმულობა. თქვენ თუ გახსოვთ ბაბუა და აი როგორი იყო შვილიშვილთან ურთიერთობაში კონსტანტინე გამსახურდია მისი მოსახელე თქვენ ხართ პირველი მის დაუმოვლობაში. შეიძლება არის ამ დროის მეგობრული შარჟი გიგო გაბაშვილის კონსტანტინე გამსახურდიას შარჟია ესეთი ჩოხოსანი
აქედან ერთი ესე ვთქვათ, რაღაც სოფლური გარემოა, აქედან უტევს ერთი ძაღლი, იქიდან მეორე, ზემოდან ავი, ასე რაღაც ისეთი უცნაური სურათია, ჩოხით, მაგრამ ის მაინც წინ ის რაღაცნაირად ეს არის. მე სხვაერი კონსტანტინე გამსახურდია მახსოვს, გარე სამყაროს შეიძლება ახსოვს მჭახე, რაღაც ისეთი პირქუში ადამიანი, რომელიც ვთქვათ ამავე დროს, შეიძლება ყოფილიყო ირონიული, შეიძლება ყოფილიყო კაცრიც, მაგრამ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა გარკვეულ მოვლენებთან არის დაკავშირებული და რაღაც გარემოსგან, სპეციფიურ გარემოსთან. იგივე ფოტოგრაფებს რო თხოვდა, რომ არასოდეს არ გადამიღოთ სურათი ხიარულად, ყოველთვის გადამიღეთ მოწყენილი მწუხარე. ეს მისი სურვილი იყო, ფოტოგრაფებს თხოვდა. ანუ ძეგლიც რომ დგას, თქვათ ეს მისი ხო, რაღაცა მისი ძირითადი განწყობა იყო ასეთი, გარკვეული მიზეზების გამო, რამდენადაც იგი ძალიან ძიმე მოვლენის შემსწრე არის საქართველოში და ამის გამო და მე სხვანაირი მახსოვს რა თქმა უნდა, ჩემს მიმართ ის იყო დამთმობი, ძალიან დამთმობი, მე ყველაფრის უფლება მქონდა, მე ვიყავი ადამიანს, მათ უბრალოდ ყველაფრის უფლება მქონდა, თქვა დამჯდარიყავი მის ხრებზე, მეჭამა იქ, თქვა მიმერთვა მესადილად, ყველაფრის უფლება მქონდა მე, რა თქმა უნდა, ეს სხვა მომენტი იყო, რა თქმა უნდა. წერა-კითხვაც სწორედ მან მასწავლა, მე მახსოვს პირველი წიგნი, რომელიც ჩვენ ერთად წავიკითხეთ, ეს იყო ვაჟა-ფშაველას ალუდა ქეთელაური. ასე რომ მე სხვანაირი კონსტანტინე მე მახსოვს როგორ მუშაობდა იგი წელში გამართული, სხვა შორის წელში გამართვას ის აუცილებელ პირობად აყენებდა, არ შეიძლება ადამიანი იყოს წელში მოხრილი, მაგრამ იყოს გამართული წელში. თვითონაც ხალხსაც ესე გამართულად იჯდა, მაშინაც გამართული იჯდა, არასოდეს არ მოიხრებოდა და მუშაობდა, წერდა. და თქვენთვის როგორც როგორც თამომავლისთვის, როგორც ასევე მწერლისთვის, ისტორიკოსთვის და საზოგადო მოღვაწისთვის, რას ნიშნავს ეს წერილი, რომელიც ახლა აღმოჩნდა, რა სიახლე არის თქვენთვის, თქვათ ამ წერილიდან, რა შეიტყვეთ ახალი, რომელიც აქამდე არ იცოდით? არა, ხა ისეთი არაფერი, სხვათა შორის ბიოგრაფიისთვის საინტერესო წერილია, ეს გარკვეულ ეტაპს ასახავს. სხვათა შორის იქ ნახსენებია ლეგაციონს რატე, ანუ კულტურის სამინისტროს ის თანამშრომელი, რომელიც შეცვლია ბევრი მკითხველი ვერ მიხვდა, აქ ვიზია საუბარი, ეს არის ოტო გიუნტერ ფონ ვეზენდონკი, მას ახსენებს სხვათა შორის ივან ჯავახიშვილიც. ეს კაცი იყო ირანისტი და ქართველოლოგი, მას აქვს ძალიან საინტერესო წიგნი ქართული წარმართობა. ადრესაძე საუბრობთ. დიახ, და მას იმ წიგნის 1924 წელს არის ეს წიგნი გამოშვებული და იგი დიდ მადლობას აუხდის ქართულ პროფესორებს, კონსტანტინე გამსახურდიას, დოქტორებს, მიხეილ წერეთელს, გიორგი ჩუბინაშვილს და კონსტანტინე გამსახურდიას, ივან ჯავახიშვილს. ეს კაცი ეს ვეზენდონკი სხვათა შორის გახდა საქართველოში კონსული. გერმანიის საელჩო როდესაც გაიხსნა, იყო ელჩი და იყო კონსული, რა, როგორც ყველგან. ეს კაცი იყო კონსული და 1926 წლამდე ვიდრე საქართველოში არ დაიხურა გერმანიის საელჩო, ხო ბუნებრივია, ქვეყანა ოკუპირებულია და ეხლა საელჩოების ადგილი არ არის, ხო ეს გახდა ნაწილი დიდი იმპერიის და საელჩო თუ უნდა იყოს მოსკოვში, არა, ის არის ამ სახელმწიფოს ცენტრი და არა თბილისი. აი ეს კაცი 1926 წლამდე იყო საქართველოში და საინტერესო რა არის იცით, რომ ურთიერთობებია საინტერესო, რომ კონსტანტინე გამსახურდიას ჩეკა, ანუ საგანგებო კომიტეტი აკვატიმრებს სწორედ გერმანიის სასარგებლო ჯაშუშობის ბრალდებით 1926 წელს და ხდება მისი გადაგზავნა ჯერ მოსკოვში, იქიდან კი სოლოვკის მონასტერში, ანუ ეს არის სოლოვკის არქიპელაგი, კარგად ცნობილი ადგილი, სადაც ძალიან ბევრი სასულიერო პირი სხვათა შორის იქნა გაგზავნილი, რუსი სასულიერო პირი და ძალიან ბევრი პოლიტპატიმარი აი ხდება მისი გადაგზავნა 3 წელიწადი ის არის სოლოვკის არქიპელაგზე და სწორედ აი ამ ვეზენდონკთან, ვისაც იგი წერს წელი, ამ ვეზენდონკთან მეგობრობის გამო, რომელიც იყო ქართველოლოგი სინამდვილეში, იყო ასე ვთქვათ, მეცნიერი და არა ვთქვათ რაღაცა ქვენა მიზნებით საქართველოში მყოფი ადამიანი, ხო რა ინტერესი უნდა ქონოდა მას. დიდი მადლობა ბატონო კონსტანტინე მოგზაურობისთვის ძალიან საინტერესო საუბრისათვის. ძალიან დიდი მადლობა შევახსენოთ მაყურებელს, ჩვენი სტუდიის სტუმარი იყო ისტორიკოსი პროფესორი კონსტანტინე გამსახურდია უმცროსი. დასრულდა ჩვენი დღევანდელი გადაცემაც. კახა მიქიაშვილი და ელისაბედ აბულაძე უძღვებოდით. ბედნიერ წარმატებულ დღეს გისურვებთ, ნახვამდის. ყველამდე გემშვიდობებით, ბედნიერად.